წინა ლექციებში ჩვენაც გავაკეთეთ ხოლმე ზირთათი იყო ეგეთი რაღაც, რა იქ ფრონტირო შემოვიტანეთ. ეგრე შემოვიტანეთ, რომ ანუ არაფერი ისეთი, ანუ სადღაც სხვა სერვერზე იდო და იქეთან მოგქონდა, ხო, რაღაც ლინკს ჩავსაუბრით და ეგ. მოდი ახლა ეგრე გავაკეთეთ, რომ იქ ფოტოშენ ფონტი. ხო, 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 შევქმნათ ერთი ახალი ფოლდერი, ნიჯეო აქვს დავარქმნილმე. გავხსნათ Sublime. და ესე მოდი, ახლა კიდე ერთხელ ხელსავიდან დავიარეთ ის ტეფები და ვсё, მე ჯერ ახალი პროექტი შექმნა აღარ მოგვიწევს. ანუ პირველი რომელ ინდექს ფაილს ვაკეთებ? ინდექს ერთი ისთან, მოდი მე მე ვითომ მაგარი ბრანდი ლექტორი ვარ და დამავიწყდა ფაილების შექმნა რა, როგორ კეთდება და თქვენ მიგანახეთ. ხო, კა index.html-ი გავაკეთე. ახლა რომელ ფოლდერს თქვენი? ფოლდერი CSS-ის ფოლდერი. ვატანო CSS-ი იყოს. კიდე რომელ ფოლდერს ვაკეთებ? Image-ს ვაკეთებ. კიდე image-ს ვაკეთებდით ხოლმე. და ერთი მოდი ახალი დავამატოთ, ბარემ ფონტი წინასწარ გაუიესე არა. ხო, გავნოვით მაგარი ბრანდი ლექტორი ვარ. New folder, და ეგ არის font. Ну, ძირთადად სტრუქტურა გავაკეთეთ. კარგი, მოდი ბარემ CSS-ში ესეთი რაღაცა new file გავაკეთოთ. ესე CSS-ი. აი, ორჯერ ორი ვით reset CSS-ი ყველა folder-ში, ყველა პროექტში. ბარემ და CSS-ში გავაკეთე ინიციალ ანსე. ყველა ფეთი გავაკეთე, მე ჩავდე ესეთი და დედაიტი რა ბოლოს და ფაქტია. ლოგიკურია. ამიტომ ჯობია რომ თავიდანვე გქონდეს ეს ფაილი. მეორე შასავლი ეცეც და ისტორიებში პირველ უნდა მივიმეთო ეს ერთი რომ თუ რამე შეგასწილო მე გასწილო გადააცხადოს და მაგის ფაილი იქნება. ეს ყველაფერი წავიღეთ. კაი. მოდი HTML-ის სტრუქტურაც. მაგრამ კიდე ანუ ახლა აქ რამაკლია მე რომელიმე ტეგი? Charles. ხო, ხო, აი ზუსტად ეგ. აბა ეს რასაკეთებს შემახსენა? ზოგადად ბრაუზერებს. კამფეთ? კი ბატონო. კაი, მოდი ახლა კიდე რა მინდა აქ? CSS-ი არის ესე დავაკეთე. კი ბატონო. შევდივარ CSS ფოლდერში და ჯერ reset CSS-ში შემოგვაკ. და მოდი ჯერ style-ი არ გვაქვს, მაგრამ მოდი style CSS-იც გქონდეს ბარემ. აი ეს. style-იც აქ გქონდეს, ნუ იმიჯები, ნადი ბარი, ანუ დიზაინის ფაილს ვავტვირთავ. იმიჯები გვაქვს აქ დამზადებული რაღაცები, ესენი რაც მუშაობის დროს დაგჭირდება, მოდი ამას დავაკოპირებ და ბარემ ჩვენ იმიჯებში ჩავაგდებ უკვე. desktop geolab image megas. თავი დამოიცა უნდა. ხო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა მან default merging-ები და fading-ები აქ გათვალისწინებდა. შენ ეგრე არ გაქვს. უკვე ეს 10 პიქსელი და 15 საგზონოა და დაგენგრევა საიტი თავზე. კაი, გავაგრძელებთ. ნუ, ეხლა ესეთი რაღაცა მინდა მე. და ბარემ ისიც რომ ჩავაგდოთ. რა? აი, mobile versions-ის. ხა. Mobile versions. აა, view-ფარსი ხა? მაგდექს მაგათაც სულ შევჭავ ხოლმე. ამ ეს ვიდეო დანახე, ეს ჩადი და კაი დაგაგმო. დროზე პირად არ მახსოვს არასოდეს. ამასთან შევაგდებთ, სკეილინგს გავიკეთებს უკვე იმისთვის. და ნიო სულ ეხა დაგჩენ. კაი, ეხა დავიწყოთ. ანუ პირველი ტეგი ეხა რა მაქვს? როგორც ყველა საიტზე პირველი რა ტეგია? არა, ეს ნიმა შეიძლება უკვე ბოდიში ვართ. ჰედერი. ხო, ბოდიში ჰედი გვიქნა. ჰედი არ ჰედერი. ხო, ჰედერი. ჰედერი ახლა ის ათაურის ტაგი. აა, კი ბატონო. ნუ ნახე ახლა. მაგ გვაქვს ესეთი რაღაცა. ანუ ეს ჰედერი კი თეთრია. მაგრამ ნახეთ ესეთი რაღაც, ანუ ჩვენ აქ რა ისიც გვაქვს, ანუ ეს არის ფიქსირებული სიგანე, ხა ნახე?
და არის ყოველთვის ცენტრში. ანუ ჩვენ აქამდე ისე ვაკეთებდით ხოლმე, რომ ყოველთვის ცენტრში არის კომპლექსი, უკვე წერდით ხოლმე, ხო? მოდი ხა ესეთი რაღაცას გავაკეთოთ. ეს არის ერთი მთლიანი კონტეინერი. ნახე, რო გავზომოთ ხა ეს რეალურად იქნება რამდენი. ნე? 1070 პიქსელი. და ნახე, რეალურად რო შეხედოთ, ნახე კონტენტი როგორ არის დალაგებული. აი, ყველაფერია ერთ ზოლში გაკეთებული ვაფშე, ხო? აი, მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ამით ლურჯის დაიწყო. რა. ეს ბექგრაუნდია უკან ფონის. ეს ნაცრისფერია, ეს ლურჯია, ეს რა ვიცი. არა, ხო, მაგრამ არის თეთრები მაინც მაგინდა. ხო, ეს არის პირველი გვერდი. რომ ახლა ბოდი შევიწე პირდაპირ გავუწეროთ თუნსუ მაქსიდან ეს იყოს ხედაში. არა, ნახე მე რო ბოდის მივცე ფიქსირებული სიგანე, ამ ბექგრაუნდებს როგორ გავაკეთებ მე. ესენი ხო ფიქსირებული არ არის. ესენია მთლიანად, ეს არის ფლუიდ კონტეინერები, იმიტომ რომ ეს რამხელაც იქნება მონიტორი, ბექგრაუნდი უნდა გავიდეს, მაგრამ შიგნით რა კონტენტიც არის. ის იმენა ფიქსირებულად უნდა ეძებს. კაი. მოდი ახლა ჩვენ ანუ ჰედერში კი შეგვიძლია გავაკეთოთ ესე რომ ისე ანუ კონტეინერში არ ჩავსოთ, იმიტომ რომ ნახე თეთრი ფონია, ხო? ო თქვა ბოდის არ ექნება ბექგრაუნდი და ისე თეთრი იქნება. მოდი ჩვენ გავაკეთოთ რა, ესეთი რაღაცა, რომ ჰედერში კიდე ჰედერი თქვა ფლუიდ ფერი, აი, ნახე ესეთი რაღაცა, რომ ჰედერში ეს არა და ესე კაი, მოდი შევთანხმდეთ ეგეთ რაღაცაზე. ჯობია რა, მაშინ კლასია. ესე მივალათ კლას ჰედერ. ხო. ხოლო ჯობია რომ მოდი შევთანხმდეთ რომ ერთი აი პატერნივი გამოვიმუშავოთ რომ CSS-ში ყველაფერი დავწეროთ კლასებით. რაღაცა კლასი გქონდეს და იმ კლასს გქონდეს რაღაც ყველა თვისება. ნუ ჰედერს მოდი ამ შემთხვევაში ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ხო? ანუ აქ თეთრია, მაგრამ აი ჩავთვალოთ რომ მწვანეა რაღაცა ფერი, ხო? Background color green. White out. ა? არა, ანუ ეხლა რო გაჩვენო, რა გაჩვენოთ რაღაცა, მაგიტო ვაკეთებ, ხო? მე დინა დავიკარგე. ეს მარტო. ხო, ანუ ეს გავხსენით აკვარდ. კაი, ანუ ახლა ამას ზომა არ აქვს, შესაძლოა თარაფერი არ არის. ხო, ნამდვილად ეს green იყოს, აი როგორი კონტეინერებიც ეს არის, ანუ fluid უნდა იყოს ეს, ხო? ანუ ეს არაფერში არ უნდა შეუზღუდოთ. ანუ ისედაც ბლოკია და აი ნახე ეს ბლოკი რომ ნახოთ, ახლა რეალურად აქ იარსებებს. ო, აი ბოდიში ნახე header-ი და აი header-ი ნახე სიგანეში რომ ხედავთ 1269. ეს რო გავზარდო კიდე. ეხლა არის რავი 1500, ანუ იდეაში რამხელაც იქნება ჩემი ინვენტარი, სიგანაში იქნება ყოველთვის რამხელა, იმიტომ რომ ეს არის display block. აი. ეხლა ამის შიგნით გვინდა ერთი კონტეინერი, რომელიც იქნება ფიქსირებული. ხო, მოდი ესეთ რაღაცა. ხო. ну, არა, inline blocks არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ნახე, ესეთ რაღაცა გვინდა. ერთი ბლოკია ეს კონტეინერი, ანუ და შიგნით გვინდა და ის იქნება ცენტრში, ხო? დი აი მაგალითად header container. ну header container-ში ჩავსვათ ესეთი რაღაცა. მოდი ცოტა სტრუქტურულად შევხედოთ. ну მოდი ახლა ეს აქ გავაკეთოთ ესე. აი ჩავთვალოთ რომ ეს არ გვაქვს. ეს. ну ეს ცოტა სხვა ტექნოლოგიით უნდა გავაკეთოთ მე. და აი ხუს. აი საყველა თუ გადავიტანე ეს ხოლმე. ну ჩავთვალოთ რომ ეს რაღაცა გვაქვს ახლა აქეთ კუთხეში. ახლა რაღაც სატესტად გაჩვენებთ რაღაცებს. მე რეალურად ამას მეორე ლექციაში თუ ყველაფერს ახლა კარგად გავიკეთებ. კარგი. ნუ აქ მაქვს ეს ელემენტი, ანუ პირველი მაგ ლოგიკურია ATX-ში ლოგო. კლას ლოგო. და მეორე მაგ მეორე ანუ ეს ATX-ში უნდა ჩავსვა? ნაში. ნა. ველ. კლი. ა. ნა, რა ვიყო. ეს გავაკეთოთ ბევრი. ნუ დიდი და ეს ისე გავაკეთე ხა რა მნიშვნელობა აქვს. ნუ კაი, ეს არის ჩვენი მწვანე ბექგრაუნდი, აი ნახე ხა ეს რამხელას არ უნდა იყოს. იმხელა არის ყოველთვის. ხო. ხო, ნახე ამის შვილი მინდა იყოს ფიქსირებული სიგანის, ხო, რაღაცა. მაგრამ ესეთ რაღაცა თუ იმ ფიქსირებულზე დიდი იქნება, ის უნდა იყოს ყოველთვის ცენტრში, თუ პატარა იქნება, ნუ პატარაზე მე რესპონსიზე ჩვენ უნდა დავაპატარაოთ რაღაცე. მთავარია რომ იმ ბლოკზე დიდი რო იქნება, ის ბლოკი იყოს ყოველთვის ცენტრში, ანუ ერთთანაბარი დაშორებები ქონდეს. პლუს ის არის ვარდ პიქსელებში, ხო? პიქსელებით უნდა განსხვავდეთ გვერდებიდან რამდენი უნდა იყოს. ნუ ეს სავარაუდოდ ზეპირად უნდა დაიმახსოვროთ, კი არა, სავარაუდოდ კიდე უეჭვეთ. ხო? header containers
უნდა იმას, უცად დასად რაღაც. სიგანეში უნდა იყოს 1060 პიქსელი, ხო? აი ეს ვიცი. და მოდი ნუ ახლა მივცეთ background color red, რა დავინახოთ. ნუ ეს არის ახლა, ხო, ნუ ეს არის 1060. იმიტომ რომ აქ არის ეგრე, ნახე დიზაინის მიხედვით რო გავზომე ეს. აა რა რეალურად შუაში არ უნდა იყოს. ხო. ახლა მაგალითად 1060, მაგრამ ეს 1060 ნახე, ამ შემთხვევაში ხო, ჩემი მონიტორი ნახეთ რა ხელ არის 1425 პიქსელი არის ახლა ეს, ხო? მაგრამ ეს 1060 უნდა იყოს ამის ყოველთვის სულ ცენტრში. ნუ ეს ამას აკეთებს ესეთი რაღაცა, merging-ი, ხო? merging 0 auto. ანუ ეს ანუ ზემოდან და ქვემოდან დაშორება არის 0 და გვერდებიდან არის ავტომატური. მაგრამ დაიმახსოვრეთ, ანუ ეს ახლა ისე გააკეთეს, რომ ნახე, ჩემი ბლოკი მე რამხელა ეს არ გავადიდებ ამას და ვაპატარავებ. ყველა მიმართულებით იქნება ყოველთვის, ანუ გვერდებიდან ყოველთვის იქნება შუაში. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ეს ჩანაწერი მუშაობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ელემენტი არის display ბლოკი. ნუ ამას ახლა მე display inline ბლოკი დავუწერ. აი, всё, აღარ არის უკვე შუაში. მაგრამ ეს თუ display ბლოკი იქნება, ბლოკის შემთხვევაში ყოველთვის ცენტრდება. ანუ ნახეთ ასეთი რაღაც. და მე ახობა და იმები დაალოგება არ დაგვიჭირდება ჩვენ, ხა? რა შეიძლება? ამ მე შეიძლება ვუწერ inline მე შეგვიძლია ჩვილებს დავუწერთ inline ბლოკებს ახლა. ანუ ეს არის შობელი კონტეინერი. ეს არის ახლა ერთი ბლოკია, ერთი ყუთი მაქვს, ნახე. ეს და ფავა. კაი, მოდი მეც ეს რაღაცა გვაკეთოთ online. აკ დავხატოთ. ეს ის შობელი უნდა იყოს ყოველთვის ბლოკი, ხო? ხო, ნახეთ, ესეთი რაღაცა, რა ვიცი, ახლა ვიზუალურად ვერ გაკეთოთ, ზუსტად. ანუ ეს იქნება ერთი დიდი ბლოკი. ან ჩათო ეს იქნება ჩვენი fluid container. მე ამის შიგნით რა ქნება? არა. რა ჩაიქა ჩვენით მაშინ ახლა. ეს წვანე ბლოკი ხო არის? ეს წვანე იქნება ერთი დიდი ხუთი, სადაც აი ვაფშე ყველაფერი გვექნება ჩაყრილი, მაგრამ ჩვენ ეს წვანე იმის უჭირდება, რომ background-ის ფერი მივცეთ წვანე. ხო, დანარჩენი არაფრი ფუნქცია არ აქვს, ანუ იყოს ბოლონდე გაწერილი და ფერი მივცეთ წვანე. ანუ ამ წვანე ყუთში კიდე გვინდა ერთი ყუთი, რომელიც იქნება ფიქსირებული სიგანის. ხო, ნავიგაცია და ყველაფერი რო ჩავალაგოთ შიგნით, ხო? მაგრამ ამ შიგნით ყუთს უნდა ქონდეს ესეთი თვისება, რომ სიგანეში უნდა იყოს ფიქსირებული და რაღაცა და ყოველთვის უნდა იყოს მშობლის ცენტრში. ზუსტად ამას აკეთებს ეს ჩანაწერი, რომ ეს merge ნული auto to display ბლოკია. შობლის აბსოლუტურად ცენტრი იქნება ყოველთვის. Ну что? Marginal-ი აუტო, ხო? 0-ი ანუ ზედა დაკვეთა. ხო, ანუ ნახე, აი, რაკაც ავტომატურად გვერდები და ნახე, merging top-ი, ხო, merging top-იდან 0, merging right-იდან auto, merging bottom-იდან 0 და merging left-ი ანუ გვერდები right და left-ი ავტომატური. ну ახლა ხო შესაძლოა ეს იქნება სულ ყოველთვის შუა. ახლა ნახე ეს მაგ ერთი ყუთი მაგ თუ რამის შეცნობი და ამის შიგნით, ну მე ჩავალე ხამის შიგნით და ამ ელემენტებს ვეთქვი ასეთ რაღაც. ну ა ისედაც დიფაულტად ინლაინიათან არაფერი არ გვაქვს. აქ მოდი ჯერ ესეთ რაღაცა გავაკეთოთ, ეს ლოგო ამოჭრა საერთოდ. აი ლაინ ბლოკები დაჭრდება ლოგოზე და ნიუსერზე და ევალუტამანზე, ხო? შიგნით. კიდე მაგას თვითონ შიგნით ვე გავაკეთე. აი ნუ ხე SVG-ით ამოვიღებთ, ეს ძალიან ბევრჯერ გავაკეთე და რომელი ჯობია ეს SVG-ით ამოვიღო? აა SVG-ით გირჩანია ხოლმე ლოგო შემთხვევაში. თუ ესეთი სტატიკური აიტემი გაქვს, ანუ ახლა ლოგო ხო ყოველთვის ერთი იქნება. ხო, მან უფრო მიზან შეწონილია, რომ ისე კონდი. თუ ესეთი სურათები აი მაგალითად ესეთი რაღაცები ნახე, დიზაინში გაჩვენებ. მე თან ლოგო SVG ამოვჭრათ. და გვინდა SVG ფორმატი და გვინდა რომ იყოს ეს ლოგო. ანუ, ხო, აი ნახეთ ასეთი რაღაცა. ანუ ეს ხო არის ბანერი, ხო? ბანერებს დებს იუზერი თავისი, ანუ ვისიც არის საიტი, თარგე სამართავი სისტემა, სადაც კონტენტს აკონტროლებს. ანუ რა დადოს საიტზე. იმაშენ ვერ მოთხოვ რომ SVG დამიდე რაღაცა, ამიტომ ძირითადად JPG ან PNG ფაილებს. ანუ ესეთი კონტენტი იმან ჯიბიში თუ შეცვალოს შეუძლია. ანუ კი შეუძლია, მაგრამ ნახე, როცა SVG-ს სვავ შენ, ანუ SVG-ს უნდა მისცე რომელიმე ზომამდე სიგზიან სიგანე. თუ არ აქვს ის არ ჩანს. ან ძალიან დიდი ადგილს იკავებს, ხო? ანუ PNG-ს ეს ფოტოს კიდე natural ზომა აქვს, თქმა ის უოჭველი გამოჩნდება და იქიდან არ ხარ ზოგ შემთხვევაში შეიძლება არ გამოგიჩნდეს ის. კაი, ამიტომ ეს ამოვიღეთ. ხო. ნუ აქ ახლა ესეთ რაღაცა გავაკეთოთ image და
აბა ხომ იკანახეთ მისამართისად ჩავწერო? და როგორ ეს სტარტინგი და ჯერინი მეტად ისე. შენ. და ვიგა ცეფი ბროუდკასტი ხო ტემპლი. რა. ბა ბევრი ისლო. ესა? ახო ეს ისე. აი ხა ნახე, ორი ცალი ელემენტი. ხომ? და მეორეა ნავიგაცია. ციტელი და ისტი ხუნდა ვიცეთ. ციტელი. კაი, ციტელი, ციტელის მაგრა ციტელი. თეთრი იყოს. აა, ისტი მოს ვიზიას 100% გავწეროთ, მე მახსოვს გავწერთ, ინლაინბუკი გავწეროთ. აბა თქვენ ახლა რას ფიქრობთ? ანუ ესენი ხო ორივე ყველა ვარიანტი უნდა იყოს ინლაინ ბლოკები. რო ერთმანეთის გვერდით დადგეს, ხო? მოდი ცოტა კლასები გავადინამიურებთ, ხო? და ნახე გადინამიურებაში რა შეიძლება. ხო, ნახე ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ნახე, ამ ორივე ბლოკს მე სათავეთ უნდა დავუწერო ესეთი რაღაც, ანუ ა ტექსტსაც უნდა გავუწერო იყოს display inline ბლოკი და now ტექსტსაც უნდა გავუწერო იყოს display inline ბლოკი. ნახე, გამოვიდა აქ რომ მე ორ ტექსტს დავუწერე ერთ და იგივე რაღაცა. ანუ ერთში რომ გავაერთიანო. ნახე, ეს უჯის inline ბლოკი რომ დავუწერე ვაფშე გაქრა. აი, იმიტომ რომ რომელიმე property ვაჭრი უნდა მივცეთ ამ რაღაც. ჩვენ რომ ამას მივიცეთ რომ იყავი მაგალითად სიგანეში 100 პიქსელი. ეხლა უკვე გამოჩნდა. თუ რომელიმე property არ მივიცეთ SVG არ ჩანს ხოლმე. და ანუ ამიტომ უფრო contents SVG-ით არ დებენ ხოლმე. თან SVG არც აქვს ისე. კაი. ნუ ასენი კი არიან inline ბლოკები. მოდი ჩვენ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ანუ კლასებში ხო არ ვარ შეზღუდული ელემენტს ხო შეგვიძლია რამდენი წმინდა ინდენი კლასი კონდეს. აი ეს. ხო. მოდი აქ ახლა კომენტარები გავაკეთოთ ესეთი, ხო? Base classes. აქ ჩავწეროთ ესე რა, მაგალითად inline ბლოკი დავარქვათ ამ კლასს. და ეს იყოს display inline block. ეს property კონდეს. ეს ორი წავშალოთ. და ანუ ამას კლას, ანუ inline block კლას, ანუ არ ხართ ჩვენ კლას ხო რაც შეგვიძლია ეს მინდა დავარქოთ. ანუ არ ეს აუცილებელი inline block. ახლა ამას ავიღებთ, ანუ ამ ლოგოს დავუმატებთ ამ კლას, ნავიგაციასაც დავუმატებთ ამ კლას. და всё. ანუ შედეგი აბსოლუტურად იგივე. უბრალოდ აი ამ ლოგოს ახლა გავუკეთოთ ესეთი რაღაც. ახლა გვინდა რომ ცალკე ლოგოს, ლოგოს კლას. ნუ სიგანაში იყოს იყოს 100 პიქსელი, 100 პიქსელია სიტყვაზე მენდეთ მე გავზომო, ახლა რა გადავა. ნუ ესეც გამოჩნდა. კაი, რატომ იყურებთ? აჰა, 100%. კი, 100 პიქსელი. კი, იყოს 100. აჰა, აი. ამ ეს ეკრანის ზესთან ერთად ავტომატურად გაიჭრება. უი, არ უნდა მენდოთ, არა, 197 ყიფილი. აზერიდან დაშორება იყოს. 100 პიქსელი. ფამახსოვ. ხო, ნუ ეს არის ჩვენი ლოგო ახლა. კაი. ну эс ორი ელემენტი კი გვაქვს ახლა ინლაინ ბლოკი და ერთმანეთის გვერდით დგას. კიდე უნდა მივუთითოთ ლიერს რა ინლაინ ბლოკი. ხო, ნახე ჯერ სანამ ლიერამდე მივალ, ესენი უნდა იყვნენ ერთმანეთთან ცენტრებს შორის, ანუ ცენტრები დგასწორებული. მოდი ბარემ ამ კლასსაც ეგ დავუმატოთ ინლაინ ბლოკ კლას. როგორ ვასწორებთ ხოლმე ერთმანეთთან? ვერტიკალ ელაინ. ნე ესენი ახლა ცენტრები გავუსწორდებიან ორი ერთმანეთს. ну кай, ეს გავაკეთე. კარგი, ახლა ნახე ესეთი რაღაც, ანუ შიგნით ლიები. კი, ჩვენ ნავიგაცია გვაქვს inline, ანუ ისა, inline ბლოკი ნახე. კი, ეს ნამდვილად და იმ ხელ არის ნახლაც კონტენტი მაგრამ ნახე, მოდი ახლა გავყვი მე რამდენი ული მაქვს ეს რაღაც. ჩვენ მოვიმე შევასწოროთ. ნუ ერთი ცალი ული ული გვაქვს და ულში რო ლი გვაქვს ზუსტად ეგ არის display block-ი, მოიცა? აა, ნუ list item-ი. რომელიც რომელსაც ისთვისება აქვს, რომ ანუ ერთ ბლოკისთვისება აქვს დაახლოებით. ანუ ახლა ესენი რო ერთმანეთის გვერდით დავალაგოთ ლიები. რა გჭირდება? ანუ ერთმანეთის გვერდით. ხო. ან რომელ კლასი დაუწეროთ? ნუ მოდი ხო, ყველა ლიის ბარემ დაუწეროთ ესეთი რაღაც. inline block class. ან ნახეთ ეს ხო, ან ნახე ხა რამდენჯერ უნდა მეწერას ესეში მე. ხო, ხო, ან ნახე თვითონ ეს ელემენტები ხა ხო არიან ერთმანეთთან, ანუ ეს დაალაგებული, ნახე. ხო, ხა inline ანუ ერთმანეთის გვერდი გვერდად.
მოდი ახლა ეს რომ მაქსიმალურად აქეთ კუთხეში გავწიოთ, მაგას ახლა არ შევეხებ და ჯერ ფონტები გავაკეთოთ ბოლომდე და მე მაგას შევეხები უფრო ბოლოსკენ. ან მეორე ნახევარში ლექციაში. კაი. ანუ იდეაში თუ ფონტი შემოგაქ, ან დიზაინერი ძირთა სამუშაო ფოლდერს ხოლმე აყოლებს ფონტის ფონტებსაც, ანუ რა ფონტებიც გამოიყენა, როგორც ჩვენ შემთხვევაში ინახე. იდეაში ჩვენი დიზაინის ფოლდერი ახლა ეს, ხო? ან მაგარი იმიჯები, SVG-ები, ნუ ეს ორი განყოფილება შეიძლება არ ქონდეს, ფუფუნე თუ კაი დიზაინერი გამოგიყოლებს ამას. ნუ აქ ყველა გვაქვს ერთი, ხო? ერთი ფონტი გვაქვს, ანუ რობოტო TTF-ი. ну аж შეგვიძლია პირდაპირ შევიტანოთ მე მაგრამ ეს არის TTF გაფართო ხო შეგვიძლია დავიკოთ ხო ჩვენი როგორც ჩვენი იმიჯები გვაქვს ლოკალურად ეგრე შეგვიძლია გავაკეთოთ მაგრამ ანუ სანამ დავიკოთ ხოლმე ფონტსაც აქვს ანუ ბევრი გაფართოებები ნუ ნახოთ მაგრამ ხო და ანუ ძველ ბრაუზერებზე მაგალითად ძველ ექსპლორერზე ექსპლორერზე სავარაუდოდ ხო ექსპლორერზე ჭირდებოდა SVG ტიპის ფონტი რომ იმ ბრაუზერს ის ფონტი წაეკითხა იმას პუბლი Safari სჭირდებოდა, აღარ მახსოვს მაინცა. Safari სჭირდებოდა TTF-ი არა და Outlook გაფართოების ფონტი რა წაიგიხა. ანუ ერთ სიტყვით ფონტი სჭირდება ბევრ ფორმატში, რომ ყველა ბრაუზერისთვის ახმადი იყოს. ნუ ამის სჭირდება ფონტის გენერაცია. ნუ ამისთვის ბევრი ონლაინ ტული არსებობს ხოლმე, ანუ ყველა მას იყენებს. ხო, კი, ანუ ახლა მაინცა დამახსოვს დაბუქმარკებული მაგ ტულებშიც ეს. ხო, აი ფონტ ფეის გენერატორი. შევა так. და გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. კი. აი pick font file. ანუ აქ მივიწყებთ ახლა ჩვენ ფონტს. ხო. Pick-ი არ ნახე. რობოტო TTF-ს ვაკეთებთ ახლა ჩვენ. აქ აქ მოიცა სინტაქსი browser reference. ხანუ ეს გვიგენერირებს EOT, TTF, WOF და SVG ტიპის ფონტებს. ან ჩვენ რაც გვჭირდა, მივცეთ ეს ვოფორი არ გინდა. ვოფორი უფრო ანუ ვოფი და ვოფორი უკვე ანუ აი საფარის ბოლო ან ქრომის ბოლო ვერსიად კითხულობს, ანუ ძირითადად და ვოფი საფარისია რა. დავაჭიროთ most includes-ზე. აჰა. ნუ ახლა მივცეთ კონვერტს. ეს რაღაცა დაგვიკონვერტიროს, ანუ ახლა მან დააკონვერტირა და გვიბრუნებს ამ ფაილს. გადმოწეროთ. ნუ ახლა ეს ფაილი ვნახოთ. საჩევი ნახე. აა ეგ არის. так, вот ზუსტად ანუ ფონტში, ნახე. გვაქვს ყველა ამ ტიპის ფონტი უკვე. EOT, SVG, TTF, WOF და WOF-ი. აგა WOF-ის დააგენერირებს. ხო. ახლა და რა ყველა ბრაუზერმა და ნახე ახლა ფონტ ანუ აქ CSS ფაილი მოაყოლა როგორ უნდა გავაკეთოთ ამის ფონტ ფეისი. ამას დაიშ კარგად დავადგენ რომ გავაკეთე შუალები. ხო, ეს მაგით ამ აქ დაბუქმარკებული რომ აი იყო მომეწონა მეც. ამიტომ ახლა ამას წავიღებ, დავაკოპირებ, ახლა ჩვენ პროექტში გადავიდან. ნუ ფონტს რა ფაილიც მაქვს, ანუ აქ ჩავაგდებ, ანუ ფონტერს ყველას ერთად ყრიან ხოლმე, არა ეს აუცილებელი წარწერა სახელებად დააწერო. და ნუ ახლა აქ რა CSS-ის იყო. აი ამ ფონტ ფეის ამასაც დავაკოპირებთ. და მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ რა. მოდი ფონტებსაც შევქმნათ ცალკე CSS ფაილი და ფონტებიც ცალკე გქონდეს. CSS new file font style CSS. და ეს ჩავაგდეთ აქ. მაგრამ ჩვენ დაგჭირდება ამის ნახე ჩვენთან, ანუ SRC როგორ აქვს გაწერილი? ანუ როგორც იმიჯებს უწერთ ხოლმე, ზუსტად იგივენერით უნდა გავუწეროთ ამასაც SRC, ანუ ფონტი რა დირექტორიიდან აიღოს. ხო, მაგრამ ეხლა ნახეთ ამას უწერია, რომ შედი ფონტ ფაილში, მაგრამ ნახე რეალურად მე ვარ CSS ფოლდერში, ფონტ ფაილში, მაგრამ აქ მე არსადან მაქვს ფონტ ფაილი. ანუ ფონტ CSS დავლიკავ. ხო, ანუ ახლა რა გვინდა? ფონტ CSS არა, ახლა ვარ ფონტ CSS-ში. ფონტ CSS-ში ხო შევიტანეთ HTML-ში, რომ ეს CSS-ი აიღოს, მაგრამ ეხლა თვითონ CSS-ში გვინდა შემოვიტანოთ ფონტები. მაგრამ ანუ ეს მინახ აქ უნდა მივუთითოთ ჩვენ ფონტები რა ადგილზე გვიდებს. მაგრამ ნახე ჩვენ აქ არ გვაქვს, ანუ ჩვენ გვჭირდება რომ CSS ფოლდერიდან გამოვიდეთ უკან, ანუ უკან გამოვიდეთ და შევიდეთ ფონტს ფოლდერში და მე არ გვაქვს ეს ფონტები. ანუ ეს არის ესეთი რაღაცა, ორი წერტილი და სლეში დახლი ხაზ ნიშნავს ერთით ბექს უკან.
ანუ კიდე ორი წერტილი და slash ნიცავს, კიდე ამ ერთით მაღლას. მაგრამ ჩვენ გვინდა ერთით რომ გამოვიდეს CSS ფოლდერიდან, მე რა შევიდეს fonts ფოლდერში და უკვე იპოვოს ეს ფაილი. ხო, ნუ იდეაში ეს ის გვაკლია რომ ყველას გავუკეთოთ სხვას ეს. აა, სათითაო უნდა გადავიდეთ ესეთი. ხო. ხო, რა გაითვალისწინეთ რომ თქვა თუ კომანდით მოიშეთ ემო ყველა. ხო, კომანდით და ყველა. აღან გაითვალისწინო თქვა თუ მეორე სახის ფონტი გაქვთ კიდე ესეთი რაღაცა არ გააკეთოთ. Ну, ესე არ ჩააგდოთ ხოლმე. ანუ, ხო, ანუ კლიან ფონტ ფეისს აკეთებთ, ფონტ ფეის ტექსტს აკეთებთ და ისე რა ქვია, ანუ ნახე, აკეთებთ ფონტ ფეის ტექსტს, ანუ ფონტ ფეის და შიგნით უკეთებთ პროპერტის, ანუ ფონტ ფემილი ამ შემთხვევაში, ანუ მე ჩვენ მე რა ტიპი, ანუ როგორ გამოვიყენოთ ეს ფონტი? აი ნახეთ ახლა როგორ გამოვიყენოთ ეს ფონტი. ანუ ამ სახეს დავაკოპირებ ხარ. და ჩვენ რასაც ზედას მარტო. ხო, ან ნახე, ხო, ორი ცალი ატრიბუტი აქვს ამას. ნახე, წერტილი ძიმე სადაც წერია, მან მთავრდება ერთ ტეგი. ხო, ანუ ნახე, ამ შემთხვევაში წერია ერთი წერტილი ძიმე და ნუ აქ მეორე წერი. მაგრამ ნახე, SRC-ებში აქ წერია ძიმეები. ანუ ეს არის კიდე სხვა ვარიანტები და ეს აქ მთავრდება. ანუ რეალურად აქ გვაქვს მარტო ორი ცალი ტეგი, ფონტ ფემილი და SRC. ანუ ეს SRC ორჯერ იმიტომ წერია, თუ ეს არ იმუშავებს, ანუ მაგ შემთხვევაში ჩაიტვირთება ეს. Ну, ეს წესით რო წავშალოთ, უნდა იმუშაოს ამ კლიენტს. და მე იქ უშუალოდ ეკრანზე წავიდეთ. სად? ხო, აი ხა გაჩვენეთ, ანუ აქ ფონტ ფემი, ამ ფონტს უთხარით, რომ ფონტის ფემილი იყოს ეს. ანუ რა სახესა, ანუ თუ მინდა ამას დავარქვა. ანუ უბრალოდ დავარქვა ლოგიკური სახელი, რომელიც ფონტს არის და ანუ ლოგიკური დავარქვათ განახლა. ჩვენ ხო გვაქვს ახლა ლი და ლის გვინდა რომ ქონდეს ეს ფონტი და ეს რაღაც ფონტ ფემილი და ფონტ ფემილიში დავწერთ იმ სახელს, რაც დავუწერეთ ამას. ხო, ეს თვითონ ამას თვითონ ავტომატურად აკეთებს. ინდექსში დამავიწყდა შემოტანა. აბა ახლა ინდექსში რა ადგილზე შემოვიტანო ეს? ჰეჩი ხო, მაგრამ ანუ რესეტის თავში, რესეტის შუაში, სტაილის წინ უნდა შემოვიტან თუ ბოლოს? სტაილის წინ. აი რატო? ის და მერე სტაილში, მე სტაილში მე შემიძლია რაღაცები და შევა. ის სტაილში ვიყენებთ იმის რაღაცებს, რომ ჯერ ის იყოს და მერე ეს. ანუ აქ შემოვიდნენ. რა განაცხადები ხო არა? კი, იმიტომ რომ აქ რესეტის სტაილის თემა. აი ხა ფონტი შეიძლება ანუ მეცა ქართული ფონტი დავწეროთ. თუმცა თავარი შენს სხვა მისამართიდან ხო არ ქონდა შემოტანილი სერვერიდან? არა, ესე ჩავყრელი ქონდა ზუსტად იმეც და ეს ლინკი ქონდა სტაილში. ქონდა შემოტანილი სტაილის ქონდა. Ну, დიდი ალბათობა არის, რომ ყოველთვის არ იმუშავოს. შეიძლება ყოველთვის არის სტაილის ამათ იყოს. Ну, ამ შემთხვევაში ერორი არაფერი არ გვაქვს, ანუ შესაბამისად ფონტი მუშაობს, но მოდი ახლა ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. Ну, განსხვავებას რომ ვთქვით, რომ ნამდვილად ეს ფონტი შემოვიდა. ლის ექნება ესეთი რაღაც. აჰა. ა, ნიშა მაგრამ. ანუ ის ლიში რო წავიღეთ მარტო ის სათაური, ა ლიში ფონტ ფემილი გვაქვს და ის სათაური მარტო და ესეთი ტრიალი. აჰა. მაგრამ ერთი წამით ეს რაღაცა გვინდა რომ ლიში რო აზის მაგას უნდა დავუწეროთ ეს ჩვენ. ანუ მაგას მაგაზე ხო, და ხაზი ქონდა გადასმული. ახლა ნუ თქვა. ხო. ანუ ახლა გვიწერია ეს ტეგი. აა, ხო. მე კომპიუტერშიც მეყენია მგონი ეს. მოიცა? აი, დიდი პრობლემაა, ყველაზე გამიშოვდა. არა, ნახე, მე კომპიუტერშიც მეყენია და რო თიშავ იქნება მეც რობოტოს, მაგრამ. მოიცა, მე ხა თითოეული საბლაიმიდან გააკეთე და ეგ დაგვრდა. ნუ ჩუტოაკ. წაი, მოდი აქ ნახოთ რა ფონტი. აა, ჩვენ ხო ბათუმში შევიდეთ ეს ქართული შეგვიძლია. აა, მოიცადე. მე მგონი შენც მართალი ხარ. აუ, ხო, ეს ლათინურის არის? არა, ქართულის არის.
არა, ნახეთ იმაში ფაქტში გადა. მოიც არ თაკ რომელი ფონტი უწერია. აა ეს არის რობოტი, იმაზონი. კარგი. ო, აი ხა უკვე, აი ხა იწება თავარი. დებაგინგი სად გვაქვს პრობლემა? აა დაიცა, მოდი ახლა მე ფონტს დავაყენებ ისე. აი ფონტი ქართულს არის. აი მაგრამ. აა, ის ხომ უკვე. ხო, ხო. მოდი ესე წერა გავაკეთოთ ჩვენ. აი ნუ ლათინური ფონტის ახლა ნახე მაგის გარეშე და მაგით აუ ლათინური კომა გიძავ კეი აუ ნე ეს მოდი სამზამეტე ხარ არ გვინდა. საჩვენებლად მომი გამოვა. ნუ ეს არის ახლა ნახე. მე რო ეს ფონტი გავთიშო. უფს. ან ეს არის ფონტი, ეს არის ფონტის გარეშე. ნუ ახლა ასე სერვერს არ მიმართავ ასადმე. ფონტი მაგ უბრალოდ ჩვენ. კი, ანუ შენთან ანუ ახლა მე ეს ვისაც არ უნდა გავგზავნო უკვე ეს ფაილი. დაგდებულია სერვერზე სადაც სამ ხო სტანდარტულად თან მარკაპი როიწობა იმის ფონტების სურათები და სტატიკური რაღაცები რაც არის ყოველს გვაქვს ჩვენთან იქ. მოდი და ფონტების არცელს გავუწერო ვერტიკალურ ფონტებში რა თქმა უნდა შეიძლება. ხა ქართული ფონტები ვერ ჩატვირთა თითქმა აფერები შეიძლება. აა რაღაც შეიძლება. მოდი ჩვენთვის ამოვითხო. აა ხო და კიდე ერთმა გააკეთა, შენ გააკეთე, მგონი GitHub-ინ არ ვაშიარებ public repository-ს. ამ თან ნახულობ რა გააკეთა. მოდი გავაკეთოთ ახლა. ანუ გავაკეთე მეტყვის და კი, გაჩვენებ მე, ანუ და ძალიან მოსახერხებელია, როგორც რაღაცა პარტის აკეთე, თან შეგიძლია იქ ატვირთო და link-ს გაუზერო და თან ვიზუალურადაც ამოიღო ეს რა გააკეთა. კაი, ნუ ფონტის ძირითადად დამატებითი პროფერტები რაც არის ხოლმე ძიანუ ფონტ family ნერე ფონტ საიზი, ნუ საიზს უთითებ. ხო. აი დიზაინის მიხედვით უთითებ, ახლა ხე აქ როაჭერ. დავაჭერეთ, ნაი აქ დამიწერა საიზი. ეს არის 24 პიქსელი ამის ამ ფონტ საიზი ამ შემთხვევაში იქნება ფონტ საიზი 24 პიქსელი, ნუ გახდება ის ზომა რაც გაქვს. და მეორეა, ნუ ერთი პროფერტი კიდე რაღაც. 24 პიქსელი ზომა, სიდიდე. ხო, ჯამში. ანუ ფონტი სხვანაირად როგორ უნდა მივითვლიო, სიგანეს ვერ მისცევ, სიმაღლეს ვერ მისცევ. უნდა იყოს ზომაში რამხელა იყოს ფონტი. ზომა მასაც დაადიდო და ხო, აი ნახე. 24 გინდოდა ჩვენ. აი ნახე, აქ რო ხე არის ფონტი. აჭერ მაგას და მე რა ფონტის გინდა მიიტან და დააჭერ მაგას. ანუ ნახე, რობოტო ფონტის სახელი დაგვიწერა და ფონტი ზომა. აქტუ მივიტანთ, ეს არის Myriad Pro. და ამის ფონტი ზომა არის 16.85 პიქსელი, ანუ 17 პიქსელი ამ შემთხვევაში. ნუ შეიძლება აქ ამგვალება თქო, შეიძლება. Ну, რა ვიცი, და ერთი არის კიდე ფონტ. Tier. On weight. Boldy, ანუ ნუ ეს boldy, თვითონ ფონტს უნდა კონდეს. შეიძლება ხო გადავიტანეთ, ის ნუ ამბოშო, რა. Да. Сначала. Хо ხო. რა რა გადავიტანე ჩვენ. ან გვერდებზე რომ წავედი კონდიციაში უნდა ნავიგაციაში წავედი. ფედერალ ცენტრში უნდა გააკეთე. აა, არა, ეხლა ნახე, იმიტომ გააკეთე ეგრო, ნახე. ეს ელემენტია სიგანაში 1100 პიქსელი. და ო, დავაპატარავე იმასაც, გადაცდა და აი მაგასაც ეხლა გასწავლით პიქსელებით ეგრო გააკეთო, პლუს რა დავაპატარავე, მოაყოლოთ მე რა იმას. ანუ რამხელაც თუ ერთი სიტყვით ჯერ გავაკეთოთ ახლა გეტყვი მას როგორ უნდა გააკეთო გარჩე და და ახლა ჯერ მე მაქვს ხო აი კაი სად გავჩერდი ახლა მეცავ ვიდეო უკვე
inline block-ი არა. ან მაგასი მას უწოდებს ხო? ზონას ფიქსერ. Ну font rate 1 სიტყვით, fonts უნდა კონდეს მაგის მხარდაჭერა რომ bold-ი გახდეს, ან ძირთადად ქართული შემთხვევაში სხვა ფონტის შემოტანა გვითხოვს bold-ი. ხო, bold-ი ცალკე, ანუ მასში ცალკე გვინდა ხოლმე. ანუ მაგას იდეაში დიზაინერი ვიღებთ ეგ რა ფაილიც კი. ნუ რა შესამოსი ფონტი. რა როდის დიზაინერი გვინდა? ხო, დიზაინერი გვინდა. ხო. ხო, თუ არ გიგზავნის ეუბნები ფონტი არ მაქვს და მომეც. ნუ სურათების შემთხვევაში არ ვიცი, შეიძლება ცალკე არ გამოშევა ესე, ან ცალკე ერთი ის მოგიგანოს, შიტი გამოგიგანოს თაი სადაც. ხო. ანუ სადაც ყველა იკონკა ერთად გექნება და ლეერებიდან სათითაოდ ანუ აქ არის ძრომიელა და იქ ყველა ერთად. ხო. ხო, აი ორი ვარ ამ ფოტოში. აჰა, კი ბატონო. ის ბოლდი და არის და ბოლდია უფრო სქელი ფონტია იმ ხე. ხო, აი ნახე, დიდი და გამოქებული ფონტია. აი ეს მსხვილი ფონტია. ანუ ახლა ეს ნახე რომ გავადიდა, წესი თან მწვანე ფერი ნახე როგორ დაყვა. და კაი, მოდი ეს ხოლმე თეთრი ხა და ნახე ესეთი რაღაცა გავაკეთე. Так. მოდი მაგ ბარემ გავაკეთოთ. ნახე ახლა ჩვენ ხვალ ფიქსირებულად დავუწერეთ სიგანე, რომ ეს ყოფილიყო 1100 პიქსელი. და ასე ეს 1100 რო გავაკეთოთ, გავუსწორებთ თერმომეტრი, ან როშუაში და ხო, მაგრამ ნახე, მან ცოტა რთული სიტუაცია არის. ნახე, მაგას მერჯინებით ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ესენი გჭირდება ერთმანეთის გვერდიგვერდ. ანუ ინლაინ ბლოკი უნდა იყოს. ინლაინ ბლოკი თუ არის ფიქსირებული სიგანე უნდა მიცა, რომ რამის შუაში. მან ცოტა სხვა პროპერტი გჭირდება, აი მეორე ნაწილში გადავალ მაგას. ხო, კაი, მოდი ახლა სადიყავი, ხო. Ну, აქ ვუთითებთ ესეთ რაღაცას. ნახე, ან აქ კი არ მივითითოთ კონკრეტულად ვით. დავუწეროთ ესეთ რაღაცა, მაქს ვით, ან მაქსიმალური სიგანე იყოს ეს. და ნუ მაქს ვით და ერთი ისეთი ისთვისება, რომ ფადინგებს ხან ახ არ ითვალისწინებს ხოლმე და კი პატარა ეს ელემენტს, ამიტომაც თავს ვიზღვებ და პროგრამერთან სიგანაში იყოს 100 პიქსელი, ნა პიქსელი მეტი პროცენტი. ასე და ვარეფერშეთ და ნახეთ ახლა ანუ ეხა ხო ეს არის წერა ხო 1100 პიქსელი იყო და 1100 პატარა რო იყო ჩვენი მონიტორი არ დაპატარავდა. ეხა ნახეთ ესეთი რაღაც. ნახე. აა ეხა როგორ გაჩვენა? აა ნახე მოდი ესეთ რაღაცას გავაკეთებ დროებით. რომ ისე ვიზარო ეს ნავიგაცია იჯდეს მაქსიმალურად მარჯვენა კუთხეში. აი ნახე ეს ვაკეთ მარჯვნივ არის. და აი ნახე რო დავაპატარავებ. ნახე ის როგორ მოყვება? კიდე რა შეიძლება ამბობ. კიდე რა შეიძლება? ეხა ნახე ეს ბლოკი რეალურად. ეს ან არის 1100 პიქსელი ხომ უნდა იყოს? ანუ ეს რომ მოუშალო ამას და სიგანაში 1170 პიქსელი იყო, ნახე ეს გაქრა. ანუ ეს 1100-ია და იმაზე პატარა არ გახდა, არ გახდება არასოდეს. ფიქსირებულად რაც გვაქვს. მაგრამ ეს ბექგრაუნდის ფერი მაინც არ მოყვება. ხო? ბექგრაუნდის ფერი იმიტომ არ მოყვება, იმიტომ რომ ეს მთლიანად ავსებს ზემოდან. ანუ ეხა ის უკანაფერი და ეს ერთმანეთის სიგანია ზუსტად. ა ხო, ვეღარ. და მე რა ვეღარ მოყვება რა. იმ შემთხვევაში როცა მაქსით შევნევით 1100 იქნება. ყოველ შემთხვევაში თუ დავაპატარავთ, რა მხელაც იქნება. Windows იმხელა გახდება სიგანაში მე. პროცენტულად წარმოიდოს მე ინფორმაცია. ხო, ანუ აი პროცენტულად ხო ვისწავლეთ ჩვენ პროცენტული ლეიაუთი, მაგრამ მაგას არ იყენებენ ხოლმე. იმიტომ რომ აი მან ზუსტად 1:1-ში ვერ აწყობთ მაგას დიზაინის მიხედვით. ამ შემთხვევაში ზუსტად შეიძლება 1:1-ში დასვალ პიქსელებში რაც გაქვს. ანუ მე რამისთვის მეტყვი რომ 70% იყავი სიგანაში მეტი. აი რა ვიცი 2000 პიქსელიდან და დიდ მონიტორზე 70% ძალიან გაიწელებოდა. ეს ყოველთვის 1000 პიქსელი. ხო. ესე იგი 0-დან მოწერთ რა კონკრეტული პიქსელი, მაგრამ თან 100% იმის ხელით რო ჩამო 100% გახდეს სიგანაში. რაც დარჩება იმის 100%. კი, აი ზუსტად. Всё. კაი. Ну, მოკავე. ხო, ну ესეც ახლა გამოყვება და მოდი ახლა ვარემ. და ხო, ახლა შეკვირდით GitHub-ზე როგორ გავაკეთოთ ესე. მოდი შეიძლება მაქსი იმიტომ გჭირდება, რომ ძალიან დიდი ეკრანი რო იყოს ის რაღაც. ხო, იმის იქეთ არ წავიდეს. ხო, არ გავაკეთოს, ხო, ხარ ეს. კი, აი ზუსტად ნავიგაცია ცენტრი და სოფტვერე მოტივი არ მოსწავლს. ესა? ხო. ანუ ამას ახლა ცენტრი არა, ეს ვერ გამოვნახეთ. ამისთვის დიზაინში ხო ცენტრი იყო.
მაგრამ ცენტრი არ არის, აკარი ესეთი რაღაც. ცენტრი არის. ჯერ არის ლოგოები უკიდურესად მარჯვენა კუთხეში. მე აქედან არის რაღაც პიქსელით დაშორებული ნავიგაცია. ანუ ეს არის ნახე HTML HTML პატინგებით ვერ, ანუ ამას ჯერ ამ პროფერტებით ვერ გავაკეთე. ანუ თემო ჯამში ესე HTML-ის ლოგო, ნავიგაციები და იქ კიდე რაღაც ვინკები უნდა იყოს 1060 პიქსელი. ხო, მაგაჩუ არის. მაგაჩ შორის გამონაცა. ხო, ნახე, თან როგორ უნდა იყოს ახლა ეს ნახეთ, ანუ HTML-ი აუკიდურესად მარცხნივ, ლოგოები აუკიდურესად მარჯვნივ, ანუ social tag-ები არის მარცხნივ და ეს კონტენტი არის ამაჩუაში. ანუ თანაბარი დაშორება უნდა იყოს აქედანაც და აქედანაც. მაგრამ ნახე, პიქსელებს ვერ გავუკეთებ მაგ დაშორებას, იმიტომ რომ ნახე ამ შემთხვევაში არ გამოვა ეგან, როცა დაპატარავდება ის პიქსელები არ დაპატარავდება. ანუ ამაზე გჭირდება უაჭველი ფლექსი, ფლექსის გარეშე ამას ესე ვერ გავაკეთებ ჯერ. ხო, მაგას ცოტა მერე გავაკეთებ, ჯერ გავაკეთებ ხა ცოტა სხვა პროფერტით და ისეთ რაღაცას ვიზავთ, რომ აი მაგალითად ამ ტეგებს მარცხნიდან გამოვწოთ კონკრეტული პიქსელი. ამ შემთხვევაში მე აბსოლუტურად ცენტრში გავაკეთებ ყველაფერს, ანუ მაგარ solution-ს ნახავთ, როგორ გავაკეთებ რაღაცები. ფლექსი რაღაცის. ფლექსი უფრო ახალია და უფრო ბევრი რამე აქვს ისეთი, რომ აი მანამდე აი მე იმასაც გასწავლეთ მე მანამდე როგორ კეთე, მაგრამ ახლა ამ ლექციაზე რომ გავაკეთოთ, ძალიან ბევრი იქნება, ჯერ მოდი ფლოუტებს დავჯერდეთ. ანუ ფლოუტებსაც გაჩნია როგორ შეხვდეთ. მოდი ახლა აქ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ანუ inline logs-აც ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ეს იყოს ლისტი, რაღაც ლისტი დავაკეთოთ. და აქ რაც გავაკეთეთ ეს შეთავმით რომ ყველაფერს უწერთ კლასებს. და ლისტი იყოს ესეთი. აა ხო და რესეტში გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, ყველა ატექს კონდეს color inherit, ანუ შობლისგან გადმოყვეს ამ შობელს ეს ხაზგასმა არ არ აქვს და text under text decoration analysis problems. ის ანდერლაინი როგორ შეგვიძლია? ხო. რა ჩვენ ახლა რა ფერსაც მიცოთ, გახდება ზუსტად ის ფერი. Ну, დიზაინში ნახულობთ რა ფერია. Ну, ახლა ხელ თავიდან უნდა გავხსნა დიზაინის ფაილი, რომ ფონტი წაიკითხოს. Ну, ხო, ანუ კაი, სამუშაო მომენტს, მაგრამ იდეაში ფერს გავიგებ. ფერის აღება ხდება ესე, ანუ აა, კაი, ბოდიში, აღარ გასწავლეთ მაშინ. ნუ ისე და კაი, ნუ ამას ვაწვევით, აქ გამოგვაქვს თული. აი, იქ ფერი გამომდო და კიდე რა გამომდო? სა. ანუ რეზეციაში არ და ხაზი როა ქვემოთ გასწავლეთ. და ლისტს color კონდეს ეს. ანუ წინგვიდა ცირი. Color არის ტექსტის ფერი. მაგრამ ეიდა რატო განა? იმიტომ რომ ატეგია. ატეგია? ხო, ეს შეგვით ატეგებია. აა. ლიგები პრობლემა რომ გადავა. ანუ რომ დავაჭერ ხა სადღაც უნდა გადავიდე. აი, ნუ ეს თავი რეფრეშებ და ნუ ფერიც ისეთი ექნება. და ახლა ნახეთ, ჩვენ GitHub-ს როცა ვარეგისტრირებდი, აი მაგალითად ესეთი რაღაცა. ეს ყო არის ჩემი GitHub იმედიაში რა. ხო, ნუ ეს არის ჩემი GitHub. და ნუ მე მაქვს რაღაცა პროფილი. და ეს არის ჩემი nickname-ი, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მე ვწერ ამ username-ს nickname-ს რა შევიდე. ნუ შეგიძლია ერთი რეპოზიტორი გააკეთო public-ად. ანუ როგორი რაღაც, ანუ შენ რა სახელიც გაქვს, ანუ ესე ყვაძლებ. და ნუ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. New repository. და ანუ მე ხომ ვქვია თ წერტილი GitHub წერტილი IO. ანუ ესეთ თქვენ nicknames პლუს ეს დაკავებული. ანუ ახლა დაკავებულია, იმიტომ რომ გაკეთებული მაქვს უკვე რეპოზიტორი მე. და ხო ეს ეს აკეთებს ახლა ეს რაღაცას, რომ წავიღო ეს მე და Google-ში დავწერო. უბრალოდ შე არის აწერი ახლა. ხო, ნუ აქ ესეთი რაღაც, ანუ ხო, ჩვეულებრივი რეპოზიტორია, მაგრამ ახლა დავკლონავ მე ამ რეპოზიტორს. კიდე ახალ ფოლდერს დავაკვირდი, ტესტი მაგალითად. ნუ ახლა ეს რახან ეს რეპოზიტორი გაკეთებული მაქვს, დავკლონავ, სად არის ჩემი. უფ. კაი.
არა, არა. ეს ბიტპაკეტის პარლს მსხოვდა და ეკარაფეს. Ну, ეს არის ის რეპოზიტორი წერან რაც მე დავწერე, ნუ გაკეთებული მაქვს უკვე და მეორე თვა აღარ გამოკეთები ერთ. Да, ну ახლა გავხსნი source-ის. Remote. აი ჩემ GitHub-ს დავამატებ. ბიტპაკეტი არ მინდა. New clone from URL. ეხა სადაც დავკლონავ, მიუთითებ რომ ეს დასაკლონი იყოს ჩემი ჯერულები არა და ტესტი. სამა ჩამოტვირთავს, всё. Ну ეს ფაილი ჩამომეტვირთა, ხა ნახე, ეს second რო გავხსნა. ой ზუსტად ის ფაი ის ყველაფერი როგორც აქამდე რეპოზიტორებს ვაკეთებთ ხომ ერთი რეპოზიტორი გვაქვს რომელიც შეგვიძლია რომ პლუს URL-ში გვანო URL დავწერო და ბრაუზერში ნახოთ აი ზუსტად ეს არის ჩემი ლოკალური ფოლდერი ჩამოვთვითე და ეს არის Git მოდი ახლა თქვა ჩვენ რაც გვაქვს უკვე ანუ აქ ამ main-ში ეს გადავტვირთოთ იქეთ როგორ ეს ჯეულები ამას დავაკოპირებ და მოდი ამას აქ ჩემი რაღაც ამკერტი აი ამ ყველაფერს მაგივრად ჩავლებ ჩვენ ყველა ჩვენ ფოლდერს. Ну, ამას ახლა ავტვირთ. Ну, ყველაფერს დავასტე იჯოკა. ვაი, მე რამდენია. Ну, да, ყველა მომიშნე. Ну, კომიჩ დავწერთ როგორც ტესტია. Да, ну, ამას ახლა დავფუშავთ. ახლა ავტვირთავ ზუსტად X სერვერზე. На, нахе. ჯერ ავტვირთავ. ნახეთ. ეს არის უკვე ჩემი ახლანდელი რეპოზიტორი, რაც აქ არის, ნახე. აი, sec.html ხო არის ახლა? ჩვენ ფოლდერში sec.html არ ვაქვს. აქ GitHub-ის პარალელ მიუთითან, ანუ საავადმყოფოს ამ გამიტოს. ზოგადად ამიტოთ, ახლა ნახე დავარეფრეშებ მე. აი, ჩვენი ფოლდერი უკვე აქ არის. ნახე, მე რო ახლა ამ URL-ზე შევა. პროჩიტა. აა, არის. Ahora la vas. ¿Qué estamos haciendo? Está yo mandando. Eso. Ahora la არა დრო უნდა ცოტა რო არა დრო უნდა ცოტა რო იმას ხო აი ზუსტად ისეთია ნუ რამოდენიმე წამი ჭირდება რომ დომენი აღიქვას ეს ხო ვეცი შეიძლება თავდაპირველად ხო ხა ნახე ჩვენ ლოკალურად რა თქონდა რო შევედი აქ ანუ რეალურად იმ რეპოზიტორიდან იღებს ამ სორსს ნუ თქვენს თქვენი GitHub-ის ესე გააკეთეთ და ერთი გექნება თქვა რასაც გააკეთეთ ხოლმე კლასში ზუსტად ის დადეთ და ვიზუალურადაც ჩავხედავ ჩვენ თავი გადმოწერე და კოდსაც პლუს იქ ნახავ ხო ნაუ, მოდი არ ვიყავი. კაი, ნუ ახლა აქამდე ვიყავით ხოლმე ძირითადად normal flow-ზე, ახლა normal flow რა სქია? ანუ ჩვენ რასაც HTML-ში წერთ, ზუსტად იგივე მიმდევრობით გამოდის ვიზუალურად ეკრანზე, ხო? ანუ დავწერდით, გამოვიდა და მე რაიმის ქვემოთ რაღაცა დავწერდით, უბლო იყო ქვემოთ ჩამოვარდებოდა, მაგრამ გვერდზე მიუძლებოდა. ნუ ნახეთ ახლა გვაქვს ესეთი რაღაცა. ხო არ ჩვენი header. აი, თქვა ჩავთვალოთ რა ეს ნავიგაცია არ გვაქვს. ეს ნავიგაცია არ გვაქვს. ხო, ნუ გვაქვს მარტო სოციალური ტეგები და არის უკიდურესად მარჯვენა კუთხეში, რაღაცა უკიდურესად მარცხენა კუთხეში რაღაცა, ხო? ანუ ამას ნორმალურ ნაკადში ვერ ვიზავთ, ხო? ანუ არ შეიძლება შეგვიძლია დაუწეროთ რაღაც margin, margin right რაღაცა, მაგრამ ანუ responsive-ზე მაგრა გაგჭედავს და აქრო რაღაცა ერთი მაგალითად ერთი item-ის დამატება დაგჭირდეს, მაგრამ კიდე ის margin-ო დავაპატარავთ. ანუ ესეთი რაღაცები სტატიკურად არცერთ ვარიანტში არ უნდა დავწეროთ. ანუ რაღაცა ისეთი უნდა არსებობდეს უეჭველი, რაც იმას გამიკეთებს მაგის კონტროლს და ნუ რა თქმა უნდა არსებობს. და ნუ ამას ეძახიან უკვე ნორმალური ნაკადის დაღვევას, იმიტომ რომ ნორმალურ ნაკადში აღარ ვზივარ და რა ანუ რაც გვაქვს აქეთ. ანუ შეგვიძლია რომ აი მაგალითად ეს რაღაცა გავითვალისწინოთ HTML-ში ეს სადარის არის ანუ არ მივაქციოთ ყურადღება და იქ დაждდეს სადაც ჩვენ გვინდა. ნუ მაგალითად ჩვენ შემთხვევაშიც მაგალითად ხო გვაქვს HTML-ი, მოდი ნუ კაი მოდი. აქაც გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ჯერ მოდი გავაკეთოთ ერთ ელემენტზე.
და მე ორ მე გავაკეთე ორივე ხო ანუ მაგ გვაქვს ეს ნავიგაცია და ეს ნავიგაცია გვინდა ჩვენ რომ იყოს უკიდურესად მარცხნივ გერმ მარჯვნივ და ატაგი უნდა იყოს უკიდურესად მარჯვნივ ბლი მარცხნივ ну амისთვის არის ანუ ამ ანუ ჩვენ ახლა რასაც გავივლით დღეს ეგ არის ფლოუტი და ფლოუტი რასაკეთებს ახლა ფლოუტს ორი პროფილი right და left და აკეთებს ასეთ რაღაცას ანუ როცა ჩვენ ვეუბნებ float right elements მაგათ float right აიღებს და elements წაიღებს ჩობლის უკიდურეს მარჯვენა კუთხეში ну ახლა მარცხენ არ გვჭირდება მაგრამ ახლა რომელსაც გავუკეთეთ რომ იყოს float right tiara და left მანა როცა ფლოუტს ვიყენებთ სამდა ბოტონ პოზიციები არის არა ეს არის მოგვა პოზიციონს აქ თვითონ ფლოუტს აქ ხოლმე მარჯვნივ მარცხნივ შეგვიძლია მშობლის მიხედვით მომოძრაოთ აქ მაგრამ როცა ფლოუტს ვიყენებთ აქ ერთი ესეთი ცუდი თვისება ანუ ამას ნახე რეალურად ეს ელემენტი ხო ჩანს ესეთ ჩანს ნახე მშობელი ვეღარ ხედავს მე რო ორივეს დაუწერე ფლოუტი მაგ შემთხვევაში გაქრემარ თუ ამას გამოვაჩინე ნახე წონა ბლოკი რამ ხელ არის თუ ამას დაუწერ და ამას გამოვაჩენ. ანუ ნახე რამ ხელა კონტენტსაც ხედავს. ფიქრობს რომ იმის იმ ხელ არის ბექრა. ნახე როცა ფლოუც HTML-ის ლოგოები არ დავეთქი. ხო, ანუ ახლა ნახე HTML-ის ლოგოზე გვიწერია ჩვენ ფლოუტი. ნახე, აქ გვიწერია. ამას რომ მოვაშოროთ ახლა ფლოუტი რომ ამას არ აქვს. ნახე, უკვე HTML-ს ვეღარ ხედავს, იმიტომ რომ ამას აქვს ფლოუტი. თუ ამას დაუტო, მოვაშორებ და ამას დაუწერებ. დაუწერთ. ანუ მაგ შემთხვევაში ნუ HTML დიდია და ხედავს უკვე. ეს უკვე იმას ანუ რომელსაც ფლოუტი აქვს, იმას ვეღარ ხედავს მშობელი სიმაღლაში ნახევარს. ნუ ამის ფიქსინგით რა თქმა უნდა არის, ნუ ორი ვარიანტია, ხო? ანუ მოდი ახლა ძველი ვარიანტით გავაკეთოთ ჩვენ. როგორც არის ესეთი რაღაცა, ხო? რო ნახე, თუ ფლოუტს იყენებ, ანუ ჩვენ ვიყენებთ აქ ანუ ნავიგაციაზე და ამას. ანუ მაგის შემდეგ აკეთებ ერთსალ div elements, div არ თუმინდა ანი იყოს, რა ვიცი, რა შემთხვევაში ჩვენ div გავაკეთებთ, რომელსაც დავარქვათ clear. ხო? და გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. ნახე? მე ხომ ამას დაუწერე მაგალითად. ანუ მოდი logo არის float left-ი, ანუ მარცხნივ არის და ეს არის float right. ნუ ახლა ვეღარ ხედავს და ნახე ჩვენ ვა clear გავაკეთეთ. ამას დაუწერთ ასეთ რაღაცა clear და clear-ი აკეთებს ასეთ რაღაცას. ანუ თუ მხოლოდ float left-ი მაქვს გამოყენებული, მაშინ გამიკეთებს left-ის clear-ს. თუ right-ი, მაშინ გამიკეთებს right-ის clear-ს. და თუ ორივეა false უწერთ და всё. ანუ ამ შემთხვევაში უკვე მშობელი, ნახე, უკვე მშობელი ჩვეულებრივად ხედავს ამას. ხო, ნუ ძირითადად ამას ხო, ესე აკეთებენ ხოლმე. ნახე, ბოსსაძლევენ ხოლმე ძირითადად ყოველთვის და ამ კლასსაც ადინამიურებენ. ნახე, როგორც base კლასი გავაკეთეთ აქ. ნუ ანუ რომელიმეს არ უწერთ. ანუ ნახე, float-ს ხო ვიგანოთ რაღაც ელემენტი შვილად. ანუ ორი ელემენტია, ნახე, ჩვენ შემთხვევაში logo და navigation. და აი მაგის მე რა წერთ clear-ს. აა, მაგორის შემდეგ. მაგორის შემდეგ რასაც ვიყენებთ. header code. ანუ მაგორის შემდეგ რა დავწერე და ანუ ავტომატურად ჩათვალო მაგის მაგლერებიც არის მაგლერები და გასული. ხო, ანუ ეს აკეთებს რომ ანუ ამის მაგლა ელემენტი, ანუ clear-ს აკეთებს იმ ბლოკში მთლიანად. ანუ header-ში აკეთებს header container-ის შემადგენელი ნაწილი. არა, ეხა header container-ი ვერ ხედავს ამ შვილებს, მაგრამ ეს clear-ი როცა არსებობს რეალურად რა ხდება, ანუ ეს მეზობელი ხედავს იმას და თუ ეს ხდება თვითონ იმ ხედა, რა ხელაც არის მეზობელი და მაგის clear-ის ხარჯზე უკვე მშობელი ხედავს ამას, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ბლოკია. და მაგის გამო ხედავს, ანუ განა იმას მე ხედავს, უბრალოდ მშობელი, ანუ უკან ეფარება ეს რაღაცა. ანუ სიმაღლის ახმას აძლევს ეს. ნუ ეს არის ძველი მეთოდი, უფრო ანუ ეს div კლასია. რესეცია ესე ჩავალოთ, ეგ მაგაში. რესეცია, ანუ ამას ესე აკეთებ ხოლმე. სტაილში ვარ, base კლასში მაგალითად clear-ს დაუწერ ეს რაღაცას და clear ფოს. Ну всё. Ну сада чем clear-ს გამოიყენებ. ნახე, float-ი შევა ბევრი გან დაგჭირდა ეს საიტზე, ხო? და წაიღებ და ამ div-ს ჩააგდებ ბოლოში და ყველგან იქნება ერთი საიტი. ამის ახალი ვარიანტიც არის. მაგრამ მოდი ჯერ არ გვინდა. ჯერ ძველს მიყვეთ. ანუ მე რა ფსევდო ელემენტები გავიარეთ, აი მაგალითად როგორც ორი წერტილი და ჰოვერი ხო გაქვს?
გავლილი. ანუ ეგეთია before და after-ი, ანუ შეიძლება CSS-დან შექმნა HTML ელემენტი, ისე რომ HTML-ში არ ჩასმა როგორც DIM. მე გავიაროთ ეს. ჯერ მოდი float-ი გავიგოთ და არაგვერიოს არაფერში. და მე გავიაროთ ის. Ну, гай. Ну, ერთი სიტყვით, ანუ ამის თელი მუღამი ეგ არის, ხო, და მოდი ბარემ ესეც ეგრე გავაკეთოთ. ანუ ნახე, ესეც float it's new sul ორი property apply right და left. მოდი ეგეს კლასებად ანუ შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? რომ header ანუ იქ ორივეს, აი როგორც inline block-ის შემთხვევაში გავაკეთეთ, ხო? მოდი ეგეც, ხო, float left float left class, რომელიც ეკნება float left-ი და float right class. აუ შეკნება float right. ну ам классе ხო ეკნება boss ხო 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 clear-ს ანუ დიდი მნიშვნელობა ეს მაგას ამ შემთხვევაში არ ექნება უბრალოდ ახლა inline block class დაუჭერთ ამას გონი ეს გვინდა right და ეს გვინდა left სტაილებში წავა რა ზოგი წერე ხოს არა რა მომწერე იქ არა დეს ფაილებში არ გასწორდა, ეხა იმას ფლოუტი არ დაეწერა, ნახე? ამას ეხა ფლოუტი არ ეწერება, იმიტომ რომ კლასში შეგვეშალა. და ის ფლოუტი დავუმატოთ, ეხა ისე არის. არა, კლიარი ეხა იქნება, იმიტომ რომ ამას ნახე, ფლოუტი არ აქვს ახლა ამას. ფლოუტი არ სადარ უწერია. რეალურად ეს ჩვეულებრივი ბლოკერ დისპლეი ინლაინ ბლოკ ელემენტია და ჩვეულებრივად ხედავს. ამ შემთხვევაში. ანუ ამას ვერ ხედავს ეხა ჩვეულებრივად ამას, იმიტომ რომ ნახე, ფლოუტი უწერია. ანუ ეხა დავარებ რა შო, ეხა იქნება. იმიტომ რომ ახლა მარცხნივ არის ეს და იდეაში იმას მნიშვნელობა არ აქვს, ნახე. უკვე ამას float left-ი უწერია. და ნახე, ანუ პლუს ამას მნიშვნელობა არ აქვს, მიმდევრობას ელემენტი როგორ ეწერება. ნახე, ეს რო აქ წავიღო და პირველი ჩავაგდო. ნუ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ისე right და left-ი, ანუ რა მიმდევრობითაც არ უნდა დავწეროთ, იდეაში ამას მნიშვნელობა არ ექნება არანაირი. ხო, თავარია რაღაცა კონტეინერებში მოვატოსოთ. ну модель ха როგორც დიზაინის მიხედვით ну ეს დავაბრუნოთ როგორც გვეწევა ну იქ არა აუცილებელი რა ესე იყოს ესე ჩამოვაგდოთ აი ლამაზად წეროთ ბარემ იმიტომ რომ კარგი ბადი იყოს ჩვენი მაგრამ ну იდეაში ეგ არის კარგი ახლა გვაქვს ესეთი რაღაცა გასაკეთებელი ნახე თქვა все უკვე ნავიგაციაც გვაქვს ახლა ახლა ნავიგაცია ცოტა ცუდი მეთოდით გავაკეთოთ ანუ ახლა ნახე ორი ელემენტი გვაქვს და ესეთი რაღაცა გვაქვს ანუ შეგვიძლია ერთი გავაკეთოთ რომ კიდე მეორე ელემენტი გავაკეთოთ აქ აი მაგალითად ესეთი რაღაცა ეს კიდე ხელთავიდან შევქნათ თქვათ ეს არის სიმკოზე სოციალური ტეგები და ესეც float მეორე ელემენტსაც თუ გავუკეთებ float rights ესენი უკვე ერთმანეთს მიაჯდება ეს ელემენტები. ორი right თუ გვექნება, ერთმანეთის გვერდი დაჯდება, მაგრამ მოდი ორი ელემენტის ქონდეს ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ერთი გავაკეთოთ. ანუ ეს ერთი div გავაკეთოთ აქ, div right ბლოკი, ერთქვას ამას და აქ ჩავაგდოთ ნავიგაცია და აქვე ჩავაგდოთ ერთი გვაქვს ნავიგაცია და მე გვაქვს სოციალური ტეგები. და ანუ სოციალური ტეგებია URL, class, social list, მე აქვს კლი, ფიში, ა და აში უკვე image. ნუ მოდი ახლა მე აქედან ერთს ამოვიღებ მარტო. ყველას არ ამოვიღებ. ნუ მოდი ორს ამოვიღებ ახლა და ახლა ცოტა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ხო, ეს, მაგრამ ესაც შეიძლება. ეგრეთ შევა და ანუ რომ მეტან ზუსტად მიაწკეპება იმ ხელაზე რამ ხელაზე, რა უწალებია. ხაზზე არის, აი ეს.
კრასოვს და კონტროლი უსი და მინუსი. პლუსი თიზნება მინუსი თუ ანუ. აა სა ორჯერ დავაჭერ მე და всё. ხო, ის ხაზი? ხაზი შეგიძლია იმით გააკეთო. HTML თავში. TV გააკეთო, სიმაღლე მისცე, სიგანებისა და ბექგრაუნდის ფერებით. Всё. მაგას ბევრი ვარიანტი ვნახოთ. მაგ როგორ გავაკეთოთ ახლა? თუ ვერ მოასწრეთ, სავარაუდოდ ახლა მოდი ჯერფლოუტი გავარჩიოთ კარგად. კაი, ნუ ერთი მექნება ესეთი რაღაცა, ნუ აქ შემოვიდან g+.svg და მეორე მექნება ესეთი რაღაცა. Facebook-ი და Google+. სავარაუდოდ არც ერთი არ შემოვიდა. აჰა, აქ მაქ image folder-ი. აქაც მაქ image folder-ი. ზოგადად ორი, ups. რო გეთქვი, რაც ის ნაირია, ორი გუგლი და ქემთარი. ორივე ერთად იგივე. ორივე ერთად იგივე, გეთქვი საერთოდ. ფაილ. სერვერ. აა, ეს ილუსტრატორის ფაილი გამიგეთები. ეს უჯიკვით. დიფლეის. ну аж фейсбуки гакет. мара нахет, ану имиджа ჩვენ რა ვთქვით, ნახეთ ჩვენ გვაქვს ესეთი რაღაცა აქ. ჩვენ რომ ზეთი იგივე სიგანე მივცეთ. სიმაღლეში ნახე, ანუ სიგანეში ვიცეთ განსხვავებულები. ხარ და იმიჯი ერთი პროპერტი თუნდა ვაკონტროლოთ, ხო? ან სიმაღლით, ან სიგანით. ну ესე შემთხვევაში, როცა სიმაღლით გვიწევს კონტროლი, იმიტომ რომ ესენი სიმაღლეში უნდა იყვნენ, ნახე, ნახე, რა ხელაც არის ეს. სიგანეს არა. სიგანეს უკვე სიგანე უკვე ავტომატურად უნდა 28 პიქსელია და ესეთ რაღაცას ვაკეთებთ. Social list-ის შვილ image-ებს. ახლა ნახე, აქ ვისწავლოთ შობლიდან მიმართოთ შვილს. ან ნახე social list და მაგის შვილ image-ებს. სიმაღლე კონდე 28 პიქსელი. ჯერ ესე გავაკეთოთ. აი ვასან ახლა სიმაღლეში ერთ და იგივეები იქნებიან. მაგრამ რომ ხო, ну მაგ უკვე მეરે გავაკეთოთ. ანუ ეგ უკვე შიგნით ლოგიკა არის. ახლა უბრალოდ ეს რომ ანუ ეს ერთ-ერთი პროპერტი რო ვაკონტროლოთ, რომ ესენ ნახე, ესენ ვერტოებს გვერდიგვერდ დაშლებიან ზუსტად ერთი სიმაღლის იქნებიან. და სიგანაში უკვე აღარ აღნიშნო. აი ნახე, აქაც ხო ეგრეზის. ნახე, სიმაღლეში ყველა ერთ და იგივე და სიგანა განსხვავებულია. ხო, Facebook-ი წვრილია და ამიტომ. კაი, ну ახლა მოდი ჩვენ წეღან რასაც ვაკეთებთ, აკეთე ხა ნახე. ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, right blocks ვაკეთებთ და right block-ში გვიგდია უკვე ეს. ხო? და მოდი ახლა float-ი ჩვენ მარტო navs კი არ გქონდეს. აი, ვინ არის client right blocks, რაშიც ეს ჩავსვით? ანუ იმედაც რომ გავცელოთ, ხო? ხო, ანუ ახლა ამას წაუშლით. და ნახე, ეს ორი ელემენტი, ეს ორი მოვათავსეთ ერთ ყუთში. და ამას client right blocks დაუწერ და ანუ ეს ველი უნდა იყოს ამის შვილ. ანუ ესენი ხო გავალამაზოთ კოდი. ანუ ნახე, ესეთი სტრუქტურა. მაგ ხო, right block-ი მაქვს ერთი დიდი ყუთი და იმ ყუთში მაქვს ერთში სოციალური ტეგები, მეორეში ნავიგაცია. ანუ ნახე, მარჯვენა ბლოკი და მარცხენა ბლოკი. ესე მაგ დაყოფილი. მე კიდე ეს მარჯვენა ბლოკი, კიდე ბლოკებად მაგ დაყოფილი, კიდე რაღაცა და კიდე რაღაცა. ანუ აი სულ ეს არის მარკაპის ლოგიკა. ესე ალაგებ რაღაცებს. თავი ეს ლოგიკას მიხვდეთ და დაამოყოთ. კაი, მოდი ახლა ამს გავარე ფრეშა. ნუ ყველაფერი აქეთ წამოვიდა, ნუ აქ ახლა პრობლემა ის არის, რომ აი ხო არის right ბლოკი, ნუ right blocks. ой, флот я раком с рагацато. Давайте. Вот, а, флот right я, ребята, ну. Эха, нави, да ну, эс арис inline блоки да эс арис display блоки. А, ну, эха, ჭირდება. Romelo inline блоки. Инстигари. А, ну, хо ари, нахе, гвак навигация. Да социальные теги. Ну, социальные тегибия. არ არის inline block-ი და ნუ ამას დაუწერთ ამ კლასს, ეს inline block-ი გახდეს. Ну, ახლა ერთმანეთის გვერდით დაлагდნენ ესენ. Да, ახლა კიდე უფ
ანუ ესენი უკვე ჩვეულებრივი პროფერტები არიან, ანუ ამათში. ანუ Google და Facebook-ი ხო უფრო მარჯვნივ დაიჭდა და ბოლოს რო ეწერა Google და Facebook-ი ხო იქრო ქემოქეცრია. აი კარგი აი ის მათ ხო დაიდა ჯერ Google და მერე ის Home News-ები და ეგენი. უფრო მარჯვნივ ხო Google და Facebook-ი დაიჭდა, იმიტომ რომ უფრო დაბლაზე და HTML-ში ხო? აა ხო, ანუ ჩვეულებრივი ნაკადია უკვე. ნახე, ანუ ამის მშობელია Float-ი. ანუ ეს არის Float-ი. ეს ამას უწერია. ყოველ ამის შიგნით შენ რო რაღაცა ბლოკები გიწერია, ის ამაზე აღარ ვრცელდება. ამის შიგნით უკვე რას ეძლევა, ზუსტად იმ მიმდერობით ჩდება. შენ ეს იმ შემთხვევაში არ ჩდება, როცა ფლოუტი იწერ. მე თუ ამის შიგნით დავწერ ფლოუტს, აი მაგალითად ამ ნიუსებს თუ ვეთქვი რომ იყავი ფლოუტ left ხო, get right, ვინახე? მაგ შემთხვევაში ეს გადავიდა იქეთ. ანუ ფლოუტს რასაც როგნები, იქ პრიორიტეტდება უკვე თორემ იმის შილებში ჩაულობია ვრცელდება ეგ. ხო, პლუს ეგეთი რაღაცა, როცა ფლოუტს ვიყენებთ მაგის ისეთი რაღაცა არ შეგვიძლია, ინახე. Vertical align middle-ით ხო ვასწავლებთ ხოლმე ცენტრებით ამას. ეგ უკვე არ შეგვიძლია. ხო, float ეგ არ მუშაობს. Ну, ერთი ამ შემთხვევაში მომდი ახლა ცოტა ცუდად გავაკეთეთ. აი, როგორი ვარიანტი შეიძლება გქონათ აქ. ეს ამ header-ზე რაიტანი მოუშენ. ეს არის header. ახლა ახლა თვითონ ფუნქციაზე აბსოლუტურად აი. ხო, აი, რო დაუწერთ არ მუშაობს. კი. ну ეს ნეიტივად HTML-ში ის არ არის, ანუ ზემოდან და ქვემოდან ავტომატური ну flex-ში არის. ჯერ ამ შემთხვევაში მოდი ესეთი რაღაცა გავუკეთოთ. ну ესეთი რაღაცა შეგვიძლია, ხო არის right block-ი და right block შეგვიძლია უთხრათ, რომ სიმაღლეში იყავი 100%. ну ასე მიუტანოთ, აიც ამუშავებს. 100 პიქსელი. პიქსელი, აა პიქსელსაც აუძერ მუშაობს. ხოდა ვაიერ მოგეთეთ. დროებით ხო მაგრამ მოგიწევს დაახლოებით, ანუ ცოტა სხვა რაღაცა გავაკეთეთ, ეს რა არის ახლა. და ნუ ესეთი რაღაცა გავაკეთეთ. ნუ ამას კონდეს პადინგი. ანუ right blocks, ეუთეთ padding top, ან ხელით გავუწეროთ, ახლა ხელითაც მოგიწევს რაღაცების დაწერა ხოლმე ამ ეტაპს. და აი ესე დაახლოებით შუაში დავსვით. და მე არის კაი ვარიანტებს ამისას ვიპოვით როგორ გავაკეთოთ. ხო, ან ამ ეტაპზე არ აუშავს, მაგრამ მე უნდა ვეცადოთ ესეთი რაღაცები, რომ იყოს ყოველთვის დინამიური და სულ ავტომატურად ცენტრში იყოს. აი ფლექსია ეს რაღაცები ძალიან მარტივად, აი ისე რომ რო გადავალთ იქ. აქამდე რატო გასწავლეო ესე მეტყვი, რა. არა, საჭიროა. კი, ესენი უნდა იწოდოთ, ანუ არის რაღაცები, რასაც ფლექსით ვერ გააკეთებდა ეს ძველი მეთოდი. ერთი დამი ეს კლასი დაუწერო, სანამ დამავიწყდა. დამავიწყდა. ანუ კლასი დიდი რაღაცა შუაში რა ყოფილა. ხო. ტრენინგი ის არის პირადად. ტოპი და ბოტომი ავტომატურად არის. არა, იმიტომ რომ ავტორი დაუწერო რაღაცის სიმაღლე და სიგნალი უნდა ქონდეს, ეს იმ ხელა ის კონტენტია. და ავტომატური რის მიხედვით უნდა იყოს. ავტომატურია, როცა სივრცეები აქვს გვერდებზე და იმიტომ იმათ შორის აჯენს, მაგრამ ჩვენ აქ სივრცეები არ გვაქვს. ფლოუტის დროს ეგ რაღაცები დაივიწყეთ, არ მუშაობს, ახლა right block-ი მინდა ჩვენ. სათო, აა ხო, right block-ი right. ხო. ანუ ვიტყვით 15 პიქსელი. ანუ ეს ახალი დაუწერე და ნავიგაციაზეც მოგიწევს ესეთი რაღაცა, რომ merging right, მაგალითად 150 პიქსელი ამას. სტატიკურად ესე ხელით მოგიწევს დაშორება და ანუ მე ამას ვისწავლით ფლექსით, ისე რომ დაჯდება კონფეტი. ანუ აქამდე ესე ახო. ხო, ანუ აქამდე არა, ანუ შეგიძლია ეს გააცენტრო ახლა რეალურად აქ. მაგრამ ანუ კიდე სხვა ტექნოლოგია, ანუ ფლოუტის მსგავსი რაღაც გინდა კიდე რომ გამოიყენო. ოღონდ ცოტა სხვა. პოზიშენებით და ტრანსფორმით უნდა იყოს. რომელზე ჯერ არ გადავსულარ და მოდი ჯერ ესე იყოს. და მე ვისწავლით მაგას როგორ გავაკეთო. აი, მისულოდი. ხო, ხო, არა, ნუ მაგიტომ არ ვაკეთებ ხოლმე თავიდან ფლექსს და რაფერს. ხო, ნუ იდეაში ხა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ social DSP ფლექსის კარით გასულოთ ოქრო და სიხარულით. ხო, იმიტომ რომ არ გეცოდინათ. მოდი ხა social list-ს დავადოთ ეს კლასი, რომ არის. social list margin left, ხომ ეს არ მაგალითად
massive x-ը. Ну эса эс არის ცული კოდი, აქედან გეუბნებით, ანუ ესეთ რაღაცებს არ გააკეთოთ, ну ეცადეთ რომ ნაკლებად გააკეთოთ. მოდი ახლა ესეც გავაკეთოთ, ბარე. და ჩვენ ესეთ რაღაცა ნახე. კაი, წერა ნახსენეთ, რომ ეს რაღაცა ვერ შემოიტანო ეს თეთრი ბლოკია, ხო? ხაზი. ნახე ხაზი შეგვიძლია, ну ახლა გასწავლით. ზე როგორც კლიარი გავაკეთეთ დივით. ეგეთ ცოტა ძველი მეთოდიდან ნუ ახლებზე მერე გადავიდეთ ფსევდო ელემენტებს. ნახე სადაც მე მაქვს ეს თითო იმიჯი, ანუ უკვე კონკრეტული იმიჯი სადაც მაქვს შემოტანილი. ეს არის აქ. ატეგის ხო, ატეგის შინ. ატეგის შემოვიდა და აქ გავაკეთოთ ესეთ. კაი, ეს ჩამოვაგდოთ. დავალაგოთ ცოტა ანუ ეს იმიჯი ეს. აა ესეთ ჩამოვაგდოთ, ეს გავწიოთ, ესეც გავწიოთ, ესეც შევწიოთ და იმიჯის პარალელურად გავაკეთოთ ერთი სპანი, რომელიც იქნება divider. უბრალოდ ეს კლასი დავტვი. Ну, а когда я уже так вот подмокопирую. Да, вот ეს იქნება ფეისბუქი. ნახე ჩვენ divider რო გავაკეთეთ, შეგვიძლია divider კლას. ჯერ პირველ რიგში ესეთი რაღაც. ნახე ამას აქ გვერდებიდან რაღაცა კონკრეტული დაშორება. ეს არის 30 პიქსელი აქედან. Ну, შესაბამისად 30, ანუ ამის 30, ანუ გამოდის 15 თანაბარი, იმიტომ რომ გვერდებიდან 15 კეთ კლიანტ გამოდის 30. ანუ აკეთებთ ესეთ რაღაცა ჯერ. ანუ ამ ლიებს ხო, იდეაში აქ გვაკეს, ანუ social list. А, ჩვენ შევთანხმდით, რომ social image. Ну, пойдём просто outset классებით. ეს მიმართო, ხო, იცით, რომ ხო მაქვს ახსნა თუ არა? Ну, წინაზე ახსნით. Да. Ну, ეს არის social image-ს იმუშავებს იმ შემთხვევაში, როცა იქნება social list-ის შვილი. ხო, და ახლა image text დავუმატოთ ეს კლასი. Social image. Да, ну, лисац დავუმატოთ ეს კლასში. Класси social list quad. Social lists იყოს ეს, ანუ ბევრი ყოთა. Да, აქ იყოს листи კონკრეტულად ერთი წელი. Так social lists შეიძლება ის lists კაც ლისტს და ახლა ესეთი რაღაც სინარის იგანის უცენდა ბექგრაუნდის ფერს ხა بس და რაზე თქვი ანუ სინარის იგანის უცენდა ბექგრაუნდის ფერს ხა ანუ ახლა აქ მაქვს ლი მერე მაქვს ა აში მაქვს ერთი წალი იმიჯი და ერთი წალი სპან რომელიც არის დივიდერი მოდი css-ში დავწერ ამ კლასს თორემ то а клистин да იყოს თვით. Ара, ეს გავაკეთე ამისთვის. ის არის იმიჯი. Да, как ქნება? Да, ეს ქნება ესეთი რაღაც. Ну, სიგანაში იქნება 1 პიქსელი მაგალითად. სიმაღლეში იქნება მაგალითად 100% შობელი რომ ხელაც არის ხელა რო გახდეს. ბექგრაუნდის ფერი ექნება თითელი გავაკეთოთ ახლა და სპანი რო გამოვაჩინოთ იყოს display inline work. Yes. Oops. დაიხა ნახოთ რა არის. ანუ ხე სიგანე აქ მომეს სიმაღლე არა, ესე იგი სიმაღლე არა შესაძლოა იმიტომ რომ შობელი არ არის. აა ხო, ატეგია inline-ი. ანუ ატექს თუ გინდა რომ სიმაღლე კონდეს და შობელმა დაინახოს, ამასაც უნდა დაუწეროთ inline ბლოკი. ანუ კლასი უნდა კონდეს ეს. და ახლა ეს გამოჩნდება იმ ხელა. ხო, მე ხან ახე ატეგი წეხა მთლიანად მოინიშნა. ისე იმ დაწა ხალხობეთ კონი ჯუბილეს. ეს ну, я сейчас их сами там. После того, да, когда я начинал лекцию.
ნუ სიმარლე იმხელა ანუ ფანტიზონა ხო 28 პიქსელი ანუ სიმარლეში ხო ეს არის რაღაცა მივეცი წერენ ამას 28 პიქსელი იმიჯი აა ხო ეს მაგის გამოვიდა ხო ამასაც ვიცით იგივე სიმარლეს რა აი აქ რაც აქტერი 28 პიქსელი აქაც იყოს იგივე ერთმანეთს დაემთხვენ პირველ რიგში ლისტი ერთი ცალი ლისტს იყო მაგის მშობელი და ეს არის უკვე ამათი მშობელი და ეს ერთი ცალი. ეს არის სათითაოდ ლისტი. სათითაოდ ლისტს უნდა გქონდეს padding ზემოდან და ქვემოდან 0, გვერდებიდან 15 პიქსელი. ესენი დაშორდნენ ერთმანეთთან და ეხლა მთლიანი divider-ი რა თქვა, ეს ამას უნდა გქონდეს padding. ლისტი 15 პიქსელი. ხო, background follow, padding-ა, იმას მინდა margin. თორა ეს padding-ი რო გაუკეთა, ნახეთ რა გააკეთა. Background-ი და ეხა ნახე, მთლიანად გაიწეს. Ну, ხა რა ვიცი, სიგანე ნახოთ, ეს დავზუმოთ. ნახოთ რა ხელა არის. მაგრამ მე მგონია რომ 1 პიქსელი. Реально тема ехать, что раз сотрудник background follow-ის არის გაკეთებული, ამ მოყოლით უფრო საერთოდ ეს. რავი, ორი ვარიანტია, შეგიძლია ხაზე ჩასვა, შეგიძლია ხელი დაჭერა. ეს სიმაღლეში ერთად იგივე. ხო, ანუ გამონების ამბავს, როგორც ჩვენ გაგიხარდება, ეს იმდენად არამნიშვნელოვანია ესეთ პატარა საიტებზე. რა ხშირად, რა მე მაგალითად დაიჭერენ ტაი სხვაცხოვ ფონდებს, იმიტომ რომ იმის ამოჭრა და ის და ესეთია. ხო, ანუ მეჩვენია ერთი კლასი მექნება გაკეთებული და იმას გავაკეთე, გავიტან. Ну, ხო, სად გავჭერდით ახლა? გვინდა ესეთი რა. Вот ეხა ფერი მიცა ზუსტად ის რაც აქვს. Ну, სავარაუდოდ ფერი ექნება ზუსტად ეს. რაც აქვს ამის ფონს. და რედის მაგერად დავაკეთოთ ეს. Ну, ეს inline block-ი ამასაც მოვაშოროთ. და ამ divider-ებს დავუწეროთ ჩვენი inline block-ის კლასი. ანუ ნახე, სადაც ახლა HTML-ში აქ კლასი გვიწერია, ჩავთვალე რომ ეს უკან ცალკე უნიკალური კლასი უნდა გაგვეკეთებია რაღაცა. და ყველას დაგვეწერა inline block-ის სათითაოდ. Ну, ახლა კლას აქ ექვთვისება, სადაც კლას დავწერთ, იმას ხოლმე. ბევრად მარტივია ამ შემთხვევაში, ანუ chat ანუ HTML-ს, ანუ CSS-ის მიხედვით აწყობ HTML-ს უკვე დაახლოებით ესეთი ლოგიკა აქვს. Ну, ეს უფრო მოსახერხებელია და თანამედროვე ტექნოლოგიები უკვე იმაგერთად გუძრაფი ხო ახშენენ ხოლმე. ეს ეს დაავადო, წინასწარ არის გამზადებული სტილები და გაკ კლასები. Ну, იმ კლასის უკან დგას რაღაც CSS და რა კლასსაც დაწერ შესაბამისი ელემენტები გაკ. ანუ გამზადებული. ხო, გამზადებული. და ხელი წერა არის პრაქტიკულად გუძრაფი და რაღაცა. Ну, нахуй. Окей. Divider SVG, ეს არის რა თქმა უნდა გასწორდა. დაბრუნდი ჩამბო მე სხვა გვაინტერესებს ერთმანეთს რატო გავსწორდი. ისინი ხო Google და Facebook-ი ხო აწეული ხო ჩვენ თვითონებით. ფედინგები ხო აწეული Google-ი. არა, ეს მშობელს უწერია, ხა ეგა ფანქს. Rightbox-ს აქ ჩვენი თქმა. ეს ანუ მას არაფერი არ აქვს, ისეთი მეჩან ამიწერია ხა მე. Display inline block with global zenit. აი გულობა დისპლეი მაგ. ანუ გულობა. დავაიჭა. ესე ჩავწერე. მაგრამ ის მშვენივრად არ. და. ეს რა ფაშუაში არის? ისა და მაგლიდან დაშორება გამოწეროთ ისეთი როგორიც გუსტა ფეისბუქსა.
მერჯი თუ ფედით მითხო 15 პიქსელით გქონდა მაგიდან დაშურებული. ხაზები ისმასე დავაშორებ და დავუშვებ. აა, რა დავაშურებ. ჰა? ანუ შენ ამხრივ საერთოდ დაუწერეო? აი როგორც გუგლს და ფეისბუქს ხო უწერია რომ მაღლიდან იყავი დაშურება 15. არა, გუგლს არის არ უწერია, ეს ხო გქონდა 15 ჩასმული. აი მაგ თვითონ ხუთს უწერია და ხუთი, ანუ საათთავთ რატო დაუწერეთ? ერთი დაუწერეთ და ერთი ჩამოთ. აა, ისეთ აი ხან რეალურად ხაზი არ არის ესე პედიგრი თავად. პედიგრი არ გოფეჩს. და დაუწერეთ ჩვენ გუგლში ხა ცალკე დისკლეიმერი. შიგნით რა დაუწეროთ მაგ ხაზს, რომ მაგიდან მაქსიმალურად დაშორდი კიდე დამატებით. მერე ანუ არის სწორი მიდგომა ხო? აიქა, რა რამას ყვა დაუწერე? ნახე. აა, ხო, რა თქმა უნდა. ანუ ინლაინ ბლოკი ვერტიკალურად ერთმანეთს გაუსწორდნენ, ხო, ორივე პროფერტი ორივეს უნდა ეწეროს. აა, ჩვენ ამ შემთხვევაში იმიჯზე გვაკლდაი. ანუ ნახე, იმიჯი და ის ხაზი ხო ერთმანეთს უნდა გაუსწორდნენ ცენტრებით. დიფოლტად და ხო და ის გამორჩა კლასი. ნახე, მაგარი. ახლა ესენი რამდენიც არის ამბა ჩავსვათ ჩვენ. უბრალოდ ახლა მე არ გავაკეთებ. რა რაღაცა შევანი. ხო, ხო, აი გვაკი. ისე. რა რამდენიც მომდა. Ну, практикуლად ახლა რაც ეს თან ტექნოლოგიებით ჰედერი არის. ახლა მე პატარა დევლოს, მაგრამ უკვე მე ესენი ეს მასივზე უნდა შევავლოთ ამას ხელი. აი, მე გავაგზავნოთ ახლა. ჰედერზე მოდი მეტი აღარ გავჩერდეთ. ამ ტექნოლოგიებით ჯერ რაც ვიცით ეგ არის. და გადავიდეთ ქვემოთ ნავიგაციაზე, კი არა, ხო. და ახლა მოდი გავაეცნოთ ახალ ტეგს. ეს არის section tag-ი, section tag-ი HTML 5-ის ტეგი, რომელიც უკვე დაემატა 15 ვერსიაში და რა დანიშნულება მოდი. ანუ საერთოდ გვაქვს რაღაც კონტენტი. ანუ ერთი page-ი გვერდის შემცველი ერთმანეთისგან, ანუ ლოგიკურად განსხვავებული ტეგები. ანუ ეს არის ბანერის სექცია, ეს არის ვიდეოების სექცია, ეს არის news-ების სექცია, ეს არის ანუ ეს ერთმანეთისგან ლოგიკურად სხვადასხვა აზრის კონტენტი ისინი სექციები. ნუ ახლა შეთქვაში ეს არის ჩვენი section-ი, section-ს კლასი კონდეს ესეთი რაღაცა რო ნუ იყოს ბანერ რაფერი იყოს ეს აქ გვინდა კიდე აბა შემახსენეთ როგორ გვინდა კონტეინერი ხო მე გვინდა კონტეინერი 1000 პიქსელიანი ანუ ეს არის ხო ბანერ კონტეინერ გვინდა ეს იყოს div და ანუ რამე იდეა ხო არ გაქვთ ამის შეიძლება. აა. იდეა რასაც დაკავშირებს. აი, ნახე, აქაც ხო იგივე კლასის დაწერა გვიწევს, ანუ 1000-ის სიგანეში merge 0 auto. ინისის გავიტანეთ. ხო, აი, ნახე, ესეთი. ხო, აი, ესეთი არ, ესეთი რა, ჰედერის რა კონტეინერი არ არის ეს. მოდი გავაკეთოთ ესეთ რა. ზოგადად ჰედერის კი არა, კონტეინერი გავაკეთოთ. და კონდეს ესეთ რაღაცა max 1070 პიქსელი და merge 0 ხო ეს იქნება ყველა კონტეინერი და ნუ ამას დავუშავოთ ეს ახლა ეს ვიტი დავავიწყდა 100% იყოს სიგანე ნუ ფერი დავუტოვოთ ამას header კონტეინერს ანუ საერთო კონტეინერი ვექნება ხო header ამას დავამატოთ კიდე კონტეინერი ხუბს კონტეინერი კლასი მთლიანად და ქვედა აი კონტეინერი იქნება კონტეინერი. მაგ ბანერ კონტეინერი იმისთვის დაგჭირდება რომ ფერი მიცოთ განსხვავებული. აქაც დავწეროთ ეგ რაღაცა. ნუ ეს შეგვიძლია ესე დავწეროთ, ანუ base კლასები გავაკეთეთ და კომენტარში ჩავსვათ header header styles. და ნუ ეს გახავთ header-ს ნოუჩით და header styles. Ну, а в секции ещё видели header-ы стилей, а сейчас вот это всё-таки разница. Banner styles. Давай дублируем там вот это всё. Нахо banner containers. Это вот это, გავიგოთ რა ფერის background-ი აქვს ჯერ. Надо же тебе. А, command და slash. Control და ну, shift-ის წინ ან დახრილი ხაზი ესეთი. Ай, ასე. გავიგოთ ახლა ეს ბექგრაუნდი. დახრილი. დავაჭერთ. Ну, ეს არის ამის ბექგრაუნდი.
Вот это тоже делается. Banner containers, background color-ია. ესეთი. Да, sections უნდა მივითითო, რომ იყოს display block. Вот это ещё можно. Роар, ну, что-то там симарлеги урес, помню, да, уочели display block-ი. Сейчас вот схожу, а майнс роар. А, то, ну, ესე შეგვიძლია, როგორც აქ inline block-ი გავაკეთეთ, აქაც მაგალითად ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, block-ი ერქვას. Ну, это display block. Я как блок ставлю. Да, да, и banner wrapper, там доуцерю, что это есть блок. Да, именно. Хо, именно, что раз это берджер, берд салки сахарები ძერ და CSS ფაილი იქნება უკიდენო, რომ რაღაცა ანუ ურსის მანძილზე მაგას იმდენად გამოასწორებთ მაგ რაღაცებს, რომ ანუ თელი მუღამი შეგარან ზუსტად მანხედავთ განვითარებას, რომ შენ რაღაცები მე ნაკლებად გიწერი. ხო, შენ თვითონ მე უფრო მარტივია უფრო ეს რაღაცე ამით გაკეთება, რა. კაი. Ну, это принцип შეიძლება არის. ერთი აქ ახლა ეს გადაგვჭ ჩენია, რა, იმიჯი ჩავსვათ. Image. და ესეც შეშნულიცეთ image და ანუ აქ გამზადებულია banner წერტილი jpg. ანუ აი წერა რომ იმიჯები ჩავაგდე, აგერ იქნება ამის banner, აი ეს banner. Ну, ეს banner-იც არის, მაგრამ რაღაც სათო background-ი არ გვაქვს. Ну, ნახოთ background-ის section-ს. Да, არა, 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 არ უწერია. ნახე აქ გვიწერია ჩვენ რაღაცა, რა არის ჩვენი banner class, banner, banner wrapper-ს უწერია. და ჩვენი style-ი banner container-ზე გვიწერია ჩვენ. ნუ banner wrapper-ს ნახავ და ოპს, აი, ახლა უკვე ნაცრისფერი კლასი აქვს. და ნახეთ. აა, ჩვენ და ანუ ნახე იმიც აქ ხომ ხშირად ესეთი პრობლემა. ნახე ან ძალიან პატარა სპეისი აქვს ქვემოთ. ძალიან პატარა სპეისი და ხო. ბრბრბრბრ არ უნდა ამას და ამის არის ესეთი რაღაც. არა, ნახე image blocks და უწერ display. ნა, ოპს, ფაქტო ბლოკი. მინოთან display block. ოც ანუ პატარა 1 პიქსელიან სპეისი უკეთებ ქვემოთ image-ი. ან სად ტონს თუ რეალურად გააკეთეს ну, რა ვიცი, ბლოკიც იდეაში თუ სამე დაგჭირდება, გვექნება კლასად გატანი. კაი, ახლა ეს გადავჩენია imagine-ზე ჩავწერეთ ხო? თუ არა, ჯობია რომ padding-ები ჩამოვწერთ, იმიტომ რომ ნახე, მე რომ merge-ები ჩამოვწია, ნახე, აქ background-ია და თვითონ coin-ს ნახე banner container-ს ჭირდება. Banner ანუ banner wrappers გავუკეთე padding-ს, ნახე. სად არის? Banner wrappers. Oops. Padding სამოდან და კამერან 30 პიქსელი და გვერდებიდან 0. აა, ხო, მე გავაკეთე მარჯინები და ის პიქსელი ძინა იმას ყოლა. ისე, აი, ესე ვიქოვით ასე, და გვერდებიდან 0. ხო, და რესპონსივზე პლუს გაითვალისწინეთ, რომ ესეთი კონტეინერები არასდროს არ დაწეროთ სიმაღლეში, ხო? ანუ ხო შემელო ესეთი რაღაცა გამოგეთქვია. ხო, ხო, ამისთვის რომ მე დამეწერა ჰეით, მაგალითად, ჰეით 600 პიქსელი, ხო? ახლა ხო, ხო, გადიდდა. Ну, кай, ისე დავსვათ, რომ თქვა ზუსტად მომი 500-ია ეს. აა. რა შეიძლება რა? და ნახე, ხო და. ესე ვიყოთ, აა, ხო. და პლუს იმიჯს დაუწეროთ 100%-ი, რომ რესპონსივზე შემოყვეს მთლიანად იმას კონტენტს. და სიგანაში იყოს 100%. ნუ ნახე. ეს იმიჯი პატარდება, ნახე, მთლიანი კონტეინერი არ პატარავდება. ხო, ეს იმიტომ, რომ ჩვენ ვიწერია სიმაღლე ფიქსირებულად ამისთვის. ნუ მე რომ ეს მოვაშორო, ნახე, ზუსტად padding-ებით 30 პიქსელით მოყვება ეს კონტეინერიც ამას. ანუ პროპორციულად პატარავდება მთლიანი ბლოკიც. მიხვდით თუ ვერა? დავუწეროთ. აი, მშობელ კონტეინერს. მშობელს არ დავწერო. ხო. აი, ხო შემოვლო მაგალითად ესეთი რაღაც მოდემოს მე. აა, მაგას ზომა ის ზომა სულაჩი წავიდა. შეიძლება უდავდა და. ანუ ესე ხო წამოვიღებდი ამას, ეს არის 520 პიქსელი, ხო? თქვა დავწერდი 520 პიქსელს. აა, ამ სურათს გავუწეროთ სიმაღლე? არა, ხო და არა, არ უნდა გავუწერო, ნახე. ხო.
არც ერთი არ უნდა შეუძლებლად ამ შემთხვევაში არც სურათს უბრალოდ უწერ 100% რომ შობელი რამ ხელაც იქნება იმ ხელა გახდეს სიგანეში იქ დიზაინში ხომ რაღაცა შობელი რაღაცა ხელა უნდა იყოს თუ არა ხო 1100 პიქსელი 1100 პიქსელი თიქეთ არცავა თუ დაპატარავდება შემოყვება იმას ერთი ეს გვაკლია რომ ნახე ბანერი იმიჯი გავაკეთოთ ახალი კლასი ბანერი იმიჯი და ეს ბანერი იმიჯი სიგანეში იყოს 100% და ჩვენ სად არის ესა აი ამას ამ კლასს დავუკეთეთ ესე რაღაცა კლასს ბანერი იმიჯი და დავამატოთ ბლოკი ფეისბუქს და ხო ხან ნახე ამას რა ხელს დავაპატარებთ ეს შემოყვება პროპორციულად იმთებს ну практикулат этот гарис ну ам html-с да ам текстებს ამ შემთხვევაში position-ის garaში ამას ვერ გავაკეთებთ მე იქნებ იმუტატორში ვერ დავაკეთებ სურათში ვერ მოვაკეთებ ბანერი უნდა შემოვიტანოთ ბექგრაუნდად ხო მაგრამ არ გექნება так დავალება შეგიძლიათ დაიკეთოთ მარტივად რა თქო ხო კაი ну ამას ახლა მწვანე ფერი მოვაშოროთ და როგორც დიზაინი შეთეთრი იყოს ჩვენ კი ხედავთ თანახმით მაგრამ იყოს თეთრი. ну ეს вообще ჩდება გამოჩი. მეტორა ისედაც თეთრი გვაქვს ამ სპექტრომში. ანუ ამის ფონტი ზონა მოდი გავხატოთ 28 პიქსელი როგორც გვაქვს ლისტის. ანუ საი 28 პიქსელი იყო. და აქაც ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ხო, პადინგები გვერდებიდან 15 პიქსელი, ან ზემოდან 0, გვერდებიდან 15 პიქსელი. აი ნახეთ, როგორ არ გვაწყობს ახლა ფიქსირებულად აქედან გამოწევა, ნახე? ახლა იქეთ მიდის მაქსიმალურად, კი არ ცენტრდება ეს. მე 300 პიქსელს შევწუხო და ხო, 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 ანუ ახლა ეს რო გავასწორებთ, უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, ანუ ამას ხო გიწერი ესეთი ამის შიგნით რა. ცენტრად გავაკეთოთ. 300 პიქსელი სადაც მივიწერთ. ხო, აი, ნახე, ახლა ეს უნდა დავაპატარო ესე და. მე ცენტრად გავაკეთოთ. ხო ხო ანუ ესეთი რაღაცები არა არა ეს მოხდება ჩავაკოპიე არ არის ეს მიზანშეწონილი ეხა უბრალოდ ვაკეთებთ იმიტომ რომ რაღაცა ტექნოლოგიები არ ვიცით ხო აი ნახე ფლექსანდები მარტინელი სახელი მე არა სამ სურათია ესეთი რომ მიდის და ავტომატურად პატარავდება ზუსტად ეგეთი უნდა იყოს მთელი საიტი ჩვენი ამ სტატიკურად ესეთი რაღაცები არ უნდა ქონდეს გარდა იმისა რომ აი ფადინგი ზემოდან და ზემოდან არის 15 პიქსელი ანუ ესეთი რაღაცები მარტო ისო მთლიანი ბლოკი აქედან გამოწიოდნენ, არ იმიტომ ის ბლოკი რომ გაიზარდოს, მერე დაგერღვევა მთლიანი სტრუქტურა. და შენ ეგრე გქონდეს გაკეთებული. Ну, кай. მოდი ახლა ერთი რაღაცას გავაკეთოთ კიდე. მოდი ახლა ესეთი რაღაც, მოდი ესეც გავაკეთოთ, ეს ხო შემიძლია გავაკეთოთ ფლოუტითაც და ინლაინ ბლოკითაც ეს. Ну, იდეაში, მოდი ეს გავაკეთოთ ახლა ფლოუტის ლურჯი ბლოკი. აა, მოდი ახლა ესეთი გავაკეთოთ. ხო, ანუ ახლა მე სათაურს არ გავაკეთებ, ანუ რა, ანუ ვინ ლაინ ბოდიცეთ და თუ ორივე რა, შენ რომელიც გაგიხარდება იდეაში. ორივე მიზანს შეწონილია, მაგრამ შენთვის რომელიც მოსახერხებელი იქნება ამ ეტაპზე, ის გააკეთე, მაგრამ დავალებოთ გვექნება ფლოუტები ყველაფერი. იმიტომ რომ ფლოუტები. აი ესე რომ სამუშაოს პონჩი რომ მოეძებათაც მაგ შენ უნდა გადაწყვეტო შენ ხარ დაველი. ეს მაგას შეწყვეტა, ხო? ხო, მან შენ წყვეტ უეჭველი რომელი ანუ იდეაში მე ხო ანუ მე შემიძლია გირჩვენ ამ შემთხვევაში მე როგორ ვაკეთებ ხომ თუ ანუ ვერ გეტყვი რომ ანუ ტყუილი ის არის სწორი ორივენად გამოდის და შენ ალბათ არ აკეთებ ხოლმე მე ფლოუტები ვაფშე არ გამომიქნებია რას ფლექსი გამოვიტო ხო ასე ისე არის ფლექსი და გამოვიყენე რა მე ფლოუტი გამიმარტივდება და იმიტომ რომ ინლაინ ბლოკებში მე ეს ფეისები უნდა დავანულო და მე დაშო ხოლმე ანუ კომენტარებში რომ საერთოდ ხოლმე როგორ ახსოვს მარცეთი მარცლიორე ხა ახლა მოდი ფლოუტი გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. Ну, მოდი, გვაქვს ახალი სექცია, ახალი სექშენი. Там მი სექშენ ეს იყოს ვიდეო რაფერი. მე გვაქვს კონტეინერი, ვიდეო კონტეინერი. ანუ ამას ხომ ვიხდით როგორც ვაკეთებ ახლა მე. ხო, მე გვაქვს იმენა კონტეინერი, რომელიც ფიქსირებულ სიგანეს აძლევს. ა ეს რა შედაგჭირდა? მოიცან, გონ ეს არაფერი შეგჭირდა. არ გვიდა საერთოდ. ეს შეიძლება გჭირდება არაფერში. უბრალოდ კონტეინერები გვინდა ჩვენ აქ. ესეც არაფერში არ მინდა. სექციები შეცვალა. შემიშლა? შემიშლია. ნუ რა მოგერთვალე, ეგრე.
სექშენი შემეშალა. Ну, а как ორი цали блоки? Div right. Да? Div left. Так, left. Да, right. А ифэт секციებს ვაკეთებ, რომ ფლაში უთითებ ეს სექცია. Хо, хо. Так, как видео раფერი? Видео раფერს მოდი ახლა იმისთვის დაგჭირდება მარტო რომ ფერი მივცეთ. Да, есть ჩვენი style CSS. Ну, ак, ახლა მას მოვჭი, ვიმეთ. Баннеры стилевс научит, ехало. Видео стайлс. Ну, я стал публиковать. Баннер рапери гок. Это баннер раперис фери гавигот. Даваджер пипеткас. Да, амова копи, ну, амовижек такена намис ферс. Да, выбнуть тро бэкграунд колор. Ан бэкграундс гавилит киде дацрилевит, то ан бэкграунд бэви чисеба киде бэкграунд очевидно имиджები შემოვიტანო. Да, это вот. Вот бери твисела, кан вот. Окей, и он вехам тлиан блокс миочит бэкграунд, я хам моди райтс да лефтс. Нахе, я хам нахе, за висцолот рагацавит ერთმანეთში дамეთო, ხო? Ано, а блокс ორივე сак ერთი და იგივე სიგნალი და სიმაღლე, ხო? Моди ეს რაღაცები გავერთ. Кай, моди ჯერ ნახოთ ძველი ვარიანტი. ხო? Райти. Да, кок, лефт. Ну, რომელიც არის ვიდეო რაფერის შვილი? ეს ცოტა კასკადი, ანუ ამას ყია კასკადინგი, ეხლა მშობლიდან შვილს რომ მიმართოთ. ანუ, მოდი ახლა ეს ზეპირად ამახსოვს, რამდენი ეს სიგრძეში და სიმაღლეში. 570-320. ანუ ეს სიგანეში არის 570 პიქსელი, სიმაღლეში არის 320 პიქსელი. და background color white. და ანუ ეს მიწევს ახაც იგივეს გაკეთება. აი ესე იგი რომ გავაკეთე. ხო? ესეთი რაღაც, ხო? ნუ ეს ახლა დისპლეი ბლოკია და მაგ ბლოკს. ხო, ინლაინს არ ფლოუტები ვაკეთებ. აა. ოი. ხო, ნუ ახლა მოდი ეს ესე გავაკეთოთ, ანუ რაითი და ლეფტი არ კონდეს, კონდეს მარტო ბლოკი. აკ. ეს წავშალოთ. მაგრამ ფლოუტები თუ სასოფია რომ მიუკროტეს. და აი ფლოუტების კლასის გვახებ, ნახე? Float right, float left. Да, им класс давамотеп икет. Меня, ха? Так вот, лай. Как икнеба блоки? Эсэт икнеба блоки. Ага. Эс устат эсэт икнеба, ага, эс минда float right. Давай копируем, ага, CSS сейчас сам максимум. Ну, эс тавхулот вообще, эсэс тавхулот, хэвс вышлис. Так вот. Float right классе, ну, right минда ро икос первый. Ара лефти აკეთა უნდა იყოს კაც მარცხი. Да ეს უნდა იყოს right. Ეხა ნახეთ, ანუ აქ მოგვიწედა ფედინგების დაწერა, merging-ების დაწერა. Ეხა ნახეთ. Упс. Ეხა ვაფი აღარ შეას. აბა რა გვაკლია. აბა რა გვაკლია. აუ, ის რო გავუწერთ რო გა აუ დამეჭირა. Clear. მოგი. Кай. და სად ვაგდებ? კონტეინერში ვაგდებ თუ სად? დიუში თალკი დიუს. არა, ნახე. კონტეინერი ხო ვერ ხედავ. კონტეინერი ხო ვერ ხედავს. ეს არის right, ეს არის left და მე სად? ანუ აქ თუ აქ? დაბლა, და. ამის დაბლა. კი. აი, ჩავაგდოთ კლიენტს. ეს ერთ ასეულს მაგალითად. და, ხო, ნახე. თვითონ ავტომატურად გააკეთა დაშორება. აა, ის განსენი აა, ის და ისინი გათავდა შოში, რაც ხოდა. ხო, იმიტომ რომ ეს დიზაინშია იყო გათვლილი და სიგანე ეს არის და შოაში ის თვითონ რაუნდის უჯი გინდა რეალობა. ხო, ეხლა ის ტექსტი რაღაცა როგორი გარემო გეთოთ ილუსტრატორში. ესა ტექსტი? კაი, ბაზარია. აკაზე გაცხენე. აკაზე გაცხენე. კაი, კლიერი გავაკეთეთ. ჯერ ვიდეო რომელს? აი ეს მაგალა რაც უნდა იყოს, დისპლეი. ეს დისპლეი ბლოკი უნდა იყოს. აი გავაკეთოთ მოდი, სწორია. А тут царцеда. Зон, а ორი варианტი შეგვიძლია გავაკეთოთ, გაჩვენებთ. ჯერ ვიდეო რაფერს გავაკეთოთ, ფადინგები. 30 პიქსელი და გვერდებიდან 0. ანუ ეს ლურჯი რა დავაშორო ზემოდან, ეხა. ეს ანუ დაშორებები რო გავაკეთოთ და ეხლა მის ზემოთ გვინდა სათაური ჩვენ, ხო? მოდი აქ პირდაპირ კონტეინერის ზემოთ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აქ არ გვინდა. აქ მინდა გავაკეთოთ h1
რომელსაც მაგალითად კლასი ექნება კონტეინერი და ჩავწეროთ ეს ტექსტი. ეს ხო არის, ანუ გვაქვს ვიდეოები და ეს არის უკვე view all videos, ხო? ანუ ამასო დავაჭერთ. უნდა გადაგვიშვას სხვა სხვაგან ლინკზე, ხო? ანუ შესაბამისად ეს უნდა იყოს სტრატეგი. ხო, ანუ ამას არ მოვიღებთ. ეს მაშინ ჩავსვათ. კონტეინერი ნუ ეს იქნება header title დავარქვათ ამას მოდი და title-ს ექნება ესეთი სტილები აქვს. ну мере ეს тайтლი შეგვიძლია გავადინამიუროთ ნახე ან აქაც ესეთია და აქაც ესეთია ну სახში დავალებად გექნება ეგენი ან დავა კარჩი ზომბიზ რაღაცებს არა ხო ანუ ახლა გაი ერთნაირია ყველა და რაღაცა ცალ-ცალკე წერ მოდი მე ახლა დავწერ ხო მე ახლა დავწერ тайтლს რო არის ვიდეო რაფერის შვილი კი ბატონო და ესეთი რაღაცები ავიღოთ ახლა აქ გავზომოთ ფონტის ზომა ანუ ეს არის 24 პიქსელი და font family ანუ font size 24 პიქსელი font და რომ წერ პირდაპირ დისპლეი ინგლა ხო? აა ხო, ეს არა, ეს ის არის ბლოკია. H H1 default-ა დისპლეი ბლოკია. მე ნახე. ჰე? ზოგადად კლიანი სიგანე დაიკავა. დაწერები ხო ის არის რა? დისპლეი ინგლა. არა, H ესპანია ინლაინ. აა ესპანია რო ჩავაგდეთ ხო? და ფადინგი დავწერთ ცოტა ზემო. ხო, font family ხო და მე ფადინგები გავუკეთე დაშორე. აუ font family როგორ გქონდა? რობოტო. ხო, მე ა რობოტო რეგულარი ეს. და ნახეთ კიდე ასეთი რაღაც. ანუ აქ ყველა news-ი წერია uppercase-თან მაღალი ასოებით, ხო? ანუ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ CSS-ითაც, მაგრამ უნდა გქონდეს font მხარდაჭერა. ну амис ჩვენ ვიძღოთ ხოლმე თავს ვთქვათ იუზერი ამას არ დაგიწერს ანუ კონტენტი სადაჭე ყავს არ დაგიწერს დიდი ასოებით ხო შენ შეგვიძლია ამის გაკეთება ეს არის text transform uppercase და აკეთებს ეს რაღაცა ყველა დაწერს დიდად ან თუ გინდა რომ ყველა იყოს პატარა არის lowercase და ის არ მახსოვს რომელია მარტო დიდი პირველასაც რა იწევს დიდი თუმცა ნახოთ აქ იქნება ჩამონაფალი ანუ ეს არის H1 lowercase. ხო, capitalize არის ყველა პირველ ასოს დაიწერთ დიდი ასოებით. ну მეტი არც ერთი. ну ჩვენ ამ შემთხვევაში გვინდა uppercase და ესეთი რაღაც. ну color გვინდა მგონი თეთრი. ხო. color. მოდი კოდებით მივაჩაროთ ხოლმე FF3F-ია თეთრის კოდი. ჩემი თუ აღჯერათ და ანუ ამის შვილი ატეგი არის font family lowercase, ანუ ისინი წერია პატარა ასოებით. ამის შვილია text transform lowercase. ანუ ნახეთ, ეს ხო წერია uppercase, ეს წერია lowercase-ით. ანუ ის დიდი წერია ეს პატარა. და ახლა ეს ხო ის დაგვჭერ, ამის დაშორე, ну, საუბრობთ 30 პიქსელი აქვს ამასაც ქვემოდან, ახლა აღარ გავზუმავდი. Padding ფოტო 30 პიქსელი. ა ბორდერები რა უნდა გავკეთოთ მაგასთან? აა, მეც რა ჩემს შევამდო. აა, უი ეს ას დაუძე. ზემო ხონდა. ახო ინლაინია და არაფერი არ მუშაობს ასეთი. აა, რა ჩემს არ მიხარცაც. სორი, აბუსია. კარგი, ახლა ფლოუტებზე რა კითხები გაქვს? თუ არაფერი.